BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის დღეს 12 თებერვალია, ყველას მშვიდობიან, საქმიან და პარაქიან დღეს მთელ კვირაულს ასეც გისურვებთ. სრულად განსხვავებული დღის წესრიგით იგეგმებოდა ეს კვირა და 3 წლის ტელეკომპანია პირველის უახლოესი მომავალით ბრძოლის რეჟიმში ყოფნა არც არხის მესვეურებისთვის, არც მისი ჟურნალისტებისთვის, რეპორტიორებისთვის თუ ავტორებისთვის, ან წამყვანებისთვის, ან ბიზნეს მედიისთვის ახალი არ არის. ტელეკომპანია, რომელმაც ყველა რეიტინგით არნახული ზრდა აჩვენა, სულ უფრო მეტად და ყოველდღე ანახლებს მთავარ რეიტინგს და მის უმთავრეს ღირებულებას, ეს არის მაყურებელთა ნდობის განუხრელი ზრდა. რომელიც ნებისმიერი მედია საშუალებისთვის უმთავრესი დაფასება, შედეგი და მონაპოვარია. ამ პერიოდში გავრცელდა ბევრი ინფორმაცია, რომლის საფუძველი არაფერი იყო, თუ არა მარტივი ჭეშმარიტება, რომ კონკურენციასაც აქვს თავისი წესები. სამწუხაროდ ისეთ ღარიბ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, სადაც უფრო ღარიბი და შეზღუდულია თუ ლიმიტირებული სარეკლამო ბაზარი, ხშირია და მუდმივიც პერიოდული ფინანსური პრობლემები. მეტიც სწორედ ეს არის მიზეზი, რომ ხშირად მედია მესაკუთრეებს და ამის მაგალითების არაერთი ქონია პოლიტიკური და ბიზნეს გავლენების პროცესში და სხვადასხვა პროცესებში მონაწილეობის ამბიცია უჩნდებათ.
ეს მეტწილად ხაზგასმა მედია მესაკუთრეთა სერიოზულ პრობლემაზე საქართველოში. ყოველდღიური პრობლემები ტურბულენტით ახსავს საქართველოს პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ დღის წესრიგში. შესაბამისად ვერც პირველი გამორჩება, თუმცა ამდენად გადაჭარბებულია საუბარი რაიმე ტიპის ფატალურ პრობლემებზე, მათ შეიძლება ანალოგიურად რაიმე ტიპის გამოუვალი მდგომარეობა შექმნას. ამ უმძიმეს ყოველდღიურობასაც ვითომ კოლეგების პასუხილებსაც ჩვენ ყოველთვის უპასუხებთ მწყობრი ეთერით, სტაბილური გადაცემებით, მუდმივად დაბალანსებული და კრიტიკული რეპორტაჟებით და რაც მთავარია, განახლებული ეთერებით, რუბრიკებით და სატელევიზიო ფორმატებით. სიახლე კიდე ისაა, რომ ყველა შეგატყობინეთ ვახოს ანაიას და ნათია გაბუნიას ულამაზესი უნას მოვლენების შესახებ. აი სულ რამდენიმე საათից და სრულიად ტევ პირველი შემოჰკრავს სტაფთაფებს დიანა ტრაპაიძის და ჯონი გალანდაძის ოჯახში მატებასთან დაკავშირებით. სიხარული და ჯანმრთელობა ჩვენ შვილებს. და ეს პირველ რიგში გეოდებათ აქ ტევ პირველზე, მათ შორის BMG-ს გადაცემების ფორმატებში და მე მოხარული ვარ, რომ წინა პარასკევის კიდევ ერთი არაჩვეულებრივი რუბრიკა შედგა და წიგნის დრო, რომელსაც გაუძღვებიან და უძღვებიან კიდეც უკვე საკმაოდ წარმატებულათაც დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი. მათ ძალიან დამსახურებული აღიარება მოიპოვეს სულ მალე. ცალკე მსურს მადლობა გადაუხადო გადაცემაში სტუმრობისთვის ბატონ ზურაბ ქარუმიძეს და წიგნის დროის პრემიერის წარმატებული სტარტის გაზიარებისთვის. აქვე მოვიხმობ ანა ლაპიაშვილს. ანა, როგორი დილამშვიდობის პროგრამაში. დილამშვიდობის გიორგი. რას მეტყვი, როგორი საბჭოთელება დატოვა შენ? პარასკევი ნამდვილად კარგი დღე გამოდგა და მე მგონი გამოხმაურებები როგორც თავად მინდა და დათვალებობენ, ზედმეტად კარგი იყო, მაგრამ ეს მივიღოთ მხოლოდ იმის საწყისად, რომ მაყურებლის ინტერესი არსებობს. და რადგან ინტერესი არსებობს, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რა თქმა უნდა, ამ რუბრიკის წამყვანებთან ერთად, რომ ეს მოლოდინები არ გაუცრობდეთ და ყველა პარასკევი წიგნის დრო იყოს ძალიან საინტერესო და საინტერესო რესპონდენტებით. სხვა ყველა თემასთან ერთად. ისე ყველაფერი ხდება ამ დედამიწაზე იმ ამბებიდან კიდევ ერთი ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და გამორჩეული მინდა რომ ისო მაყურებელს შევახსენო. თავიდან არაფრით არ მომდის ეს დღეებია და ამჟამად კოსმოსში დაფრინავს ავტომობილი Tesla და წითელი თან მანქანაში დევიდ ბოუის სიმღერაა ჩართული. ამის დავიწყება უბრალოდ შეუძლებელია. მართალია რომ სულ პროპაგანდისტულ მედია საშუალებებში ბევრგან შეხვდებოდით იმიც რომ ეს ტყუილია და ილონ მასკი მთელ მსოფლიოს ატყუებს, მაგრამ რომ არ უნდა დაუჯეროთ ასეთ სისულელებს, იმედია ბევრი მტკიცება არც არის საჭირო. როგორც დაგეგმილი იყო, ფალკონის ორი დამეჩქარებელი წარმატებით დაბრუნდა დედამიწაზე იმავე ადგილზე, საიდანაც რაკეტამ სტარტი აიღო. აი, რაც შეეხება უკვე მესამე ცენტრალურ დამეჩქარებელს, წესით ფლორიდის სანაპიროზე მცურავ პლატფორმაზე უნდა დაშვებულიყო, თუმცა ის დაგეგმილ სულ ოდნავ 100 და 100 მეტრის დაშორებით ოკეანეზე ჩავარდა. ფალკონი არის დღეისთვის არსებული ყველაზე მძლავრი რაკეტა მატარებელი და მას შეუძლია 64 ტონა ტვირთის გადაზიდვა. ის პირველ საფეხურისგან შედგება 27 ძრავისგან, რომლის საერთო სიმძლავრეც 5 მილიონი ფუნტია, აი რაც ერთდროულად აღებული სულ ჯამში 18 Boeing 747-ის სიმძლავრის ეკვივალენტია. ეს ის თვითმფრინავია, რომელთაც ალბათ ბევრს უმგზავრია. უკვე მარსის ორბიტაზე გასული ფალკონის მიახლოებითი წონა კი 17 ტონაა, როგორც მასკი აღნიშნავს, მისი მთავარი მიზანი ადამიანის გაგზავნა მარსზე. მისი უკან დაბრუნება სწორედ იმ ადგილზე, საიდანაც სტარტი აიღო, იმის მანიშნებელი იყო, რომ რამდენჯერმე გამოყენება შესაძლებელი იქნება, მაშინ კოსმოსში ფრენად შედარებით გაიაფდება და მისი ღირებულება, არც ისე მთლად ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს, მაგრამ ბევრისთვის ხელმისაწვდომი გახდება და მოგზაურობაც ძალიან ჩვეულებრივი სურვილის ახდენის ერთ-ერთი შესაძლებლობა იქნება. ფალკონს ყავს კონკურენტები, ეს გახლავთ ძალიან მძიმე რაკეტა New Glenn, რომელზეც კომპანია Blue Origin მუშაობს და რომლის ხელმძღვანელიც Amazonis შეფი ჯეფ ბეზოსია. Glenn-ის გაშვებას 2020 წელს აპირებენ და სანამ კონკურენტები კოსმოსში გავლენ, ცალკე ემოცია იმ კადრების ნახვა, როგორ ელოდებოდნენ ფალკონის სტარტს. რა ხდებოდა კულისებში, National Geographic-ის კამერამ ექსკლუზიურად გადაიღო პირველი ემოციები და ამ ემოციების ნახვის შესაძლებლობა ჩვენ აუცილებლად გვექნება. ეს იყო ისტორიული მოვლენა, რომელიც სრულიად გიჟური იდეის რეალურად ქცევის ყველაზე ხელშესახები წუთები იყო. ეს ვიდეო ვნახოთ, გვაქვს რადგან ამის შესაძლებლობა. მე მგონია, რომ ნებისმიერისათვის ემოციური ხდება კადრები, როგორ ელოდებიან ნამდვილად ისტორიულ მოვლენას.
see them both light up? Inside shutdown. Inside boosters. What? Look at that. რაც შეგახსენეს ხო გითხარით გაფრინდებიანო ცნობილი ქართული ფილმიდან არის, მაგრამ ნამდვილად გაფრენა მოახერხეს მასკის პროექტის მონაწილეობა ამ შემთხვევაში. არ ვიცი ვისა დამოკიდებულება აქვს ილონ მასკის და მისი იდეების მიმართ, მაგრამ ის ფაქტია, რომ ის ქმნის ისტორიას მთელი დედამიწისთვის. ილონ მასკი, რომელიც პლანეტის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანია, ყველაზე დაბალანაზღაურებადი მმართველების რეიტინგში ნამდვილად ლიდერი იქნებოდა. მასკმა გასულ წელს ხელფასის სახით მხოლოდ $49920 მიიღო. როგორც კომპანია ტესლას განცხადებაშია ნათქვამი, ეს თანხა მას კვირაში 80 საათიანი სამუშაო დროის პირობებში დაერიცხა. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით CNN წერს, რომ ეს არის იმაზე ნაკლები, ვიდრე საშუალო ამერიკელი წელიწადის განმავლობაში გამოიმუშავებს. საშუალო ამერიკელი წელიწადში კი $47617 გამოიმუშავებს და იმაზე ბევრად ნაკლები, ვიდრე აი მაგალითად კომპანია General Motors-ის მმართველის მერი ბარასის 2016 წლის ხელფასია საუბარი, ქალბატონმა მერიმ $22,600,000 შემოსავალი მიიღო ხელფასის სახით. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად ასეთი დაბალი ხელფასისა, ილონ მასკს აქედან არც ერთი ცენტი არ აუღია, თუმცა ნუღელავთ მას კომპანია ტესლას 27 მილიონი, თითქმის 38 მილიონი აქცია აქვს, რაც დღეისთვის ბაზარზე $13 მილიარდ არის შეფასებული. დიახ. ის ასევე გახოთ კომპანია SpaceX-ის საკონტროლო პაკეტის მფლობელი იმ კომპანიისა, რომლის მომავალიც რამდენიმე დღის წინ რაკეტის წარმატებით გაშვების ფონზე არაჩვეულებრივად გამოიყურება. ილონ მასკი დღეისთვის მსოფლიოს რიგით მე-40 უმდიდრესი ადამიანია და მისი ქონება $21,400,000 არის შეფასებული. აი ამას წერს გამოცემა. კარგი, დავეშვათ დედამიწაზე და დაუბრუნდეთ საქართველოს და არიქა მგონი გვეშველა და წამოვიდა შედარებით პოზიტიური რეიტინგით. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით საგარეო ვაჭრობის თავისუფლებით საქართველო მსოფლიოში მე-6 ადგილზეა 99.4 ქულით. გასულ წელს საქართველო მე-9 ადგილზე იყო 88.6 ქულით. საგარეო ვაჭრობის თავისუფლება ორი კრიტერიუმით განისაზღვრება: ტარიფების დონე ვაჭრობაში და არასატარიფო ბარიერების არსებობა. საქართველოს საშუალო საიმპორტო ტარიფი 0.3%-ია, რაც საკმაოდ დაბალია. დაბალი მაჩვენებელი განპირობებულია იმით, რომ საქართველოს უმეტეს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები აქვს გაფორმებული. არასატარიფო ბარიერები ასევე მოიცავს რაოდენობრივ და ხარისხობრივ შეზღუდვებს ვაჭრობაში, მაგალითად როგორც არის რაოდენობრივი კვოტები, ტექნიკური ბარიერები, ნებართვები, ლიცენზიები, ანტიდემპინგური ღონისძიებები, ემბარგო და სხვა. საქართველოში არასატარიფო ბარიერების დონეც საკმაოდ დაბალია და იშვიათ შემთხვევებში არის გამოყენებული ასე ვთქვათ, თავისუფალი საგარეო ვაჭრობა ქვეყნის ეკონომიკის ზრდის და განვითარების ხელშემწყობი ფაქტორია. 2017 წელს ბოლო ათწლეულის განმავლობაში ევროზონის ეკონომიკაში ზრდის საუკეთესო მაჩვენებელი დაფიქსირდა, კერძოდ მთლიანი შიდა პროდუქტის 2.6%-ით გაიზარდა მესამე კვარტალში. მსოფლიო ბანკის შეფასებით მოსაუდნელია, რომ ევროზონაში პოზიტიური ტენდენცია მიმდინარე წელსაც გაგრძელდეს. მხოლოდ უფრო ზომიერად, ამავე შეფასებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტი ევროზონაში 2017 წელს 2.4%-ით გაიზარდა, ხოლო 2018 წლის პროგნოზი კი 2.1%-ია. უკრაინა ეკონომიკური აქტივობის გაჯანსაღება 2017 წელს საკმაოდ ნელი ტემპით მიმდინარეობდა. მსოფლიო ბანკის შეფასებით 2017 წელს ეკონომიკურმა აქტივობამ უკრაინაში მხოლოდ 2%-ით მოიმატა, 2018 წელს კი 3.5%-იან ზრდას ელიან. აერად შეხება ინფლაციას, გაუფასურებული ადგილობრივი ვალუტის გრივნას ფონზე ფასების დონე ორნიშნა სიდიდით იზრდებოდა, წლის საშუალო ინფლაციამ 15% შეადგინა. ესეთი ამბავია უკრაინაში. წინასწარი მონაცემებით თურქეთის ეკონომიკა 2017 წელს რეკორდული მაჩვენებლით 6.7%-ით გაიზარდა.
2018 წელს კი თურქეთის ეკონომიკური ზრდა შედარებით მოგრძალებული იქნება, თითქმის ნახევრდება, 3.5%-ს უკადის მსოფლიო ბანკი თურქეთის ეკონომიკას, ლირას გაუფასურების შემდეგ სამხმარებლო ფასები 2017 წელს საშუალოდ 11%-ით გაიზარდა. რუსეთი მსოფლიო ბანკის შეფასებით 2017-18 წლებში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა რუსეთში 1.7%-ია, მსოფლიო ბანკი ვარაუდობს, რომ სომხეთში იგივე 2017-18 წლებში საშუალოდ 3.7%-ის ფარგლებში იქნება. ნავთობის ფასების შემცირებით მიღებული 2014-16 წლების შოკის ზეგავლენით, ასევე აზერბაიჯანის ეკონომიკა 2017 წელსაც აგრძელებდა შემცირებას. აზერბაიჯანი რეგიონში ერთადერთი ქვეყანაა, რომელიც ეკონომიკურ სტაგნაციას განიცდის. მსოფლიო ბანკის შეფასებით აზერბაიჯანის ეკონომიკა 2017 წელს 1.4%-ით შემცირდება, თუმცა 2018-ში უკვე გადადის პოზიტივში, დაახლოებით 1%-ის ფარგლებში. ინფლაცია აზერბაიჯანში კვლავ მაღალია და საშუალოდ 13%-იანი დონე უფიქსირდება. რაც შეეხება საქართველოს მსოფლიო ბანკის ინფორმაციით და ასევე საქართველოს ეროვნული ბანკი მიმდინარე წელს ეკონომიკის საშუალოდ 4.5%-იან ზრდასელის, სხვათა შორის ეროვნული ბანკის პროგნოზით საშუალოვადიან პერიოდში, კერძოდ მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ინფლაცია საშუალოდ 3.5-4%-ის ფარგლებში იქნება, ხოლო წლის მეორე ნახევრიდან კვლავ გააგრძელებს შემცირებას და დასტაბილურდება 3%-იანი მიზნობრივი ნიშნულის ფარგლებში. სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის წარმომადგენლებმა ხორცის საბითუმლო სარეალიზაციო ობიექტების შეამოწმეს. მათივე ინფორმაციით დოკუმენტური შემოწმებისას კომპანია ახალ ხორცში გამოვლინდა ვადაგასული საეჭვო წარმომავლობის ხორცი ჯანმრთელობის ნიშანდების გარეშე. სააგენტოს ინსპექტორებმა 400 კილოგრამი ხორცი დალუქეს და ბიზნეს ოპერატორი 1000 ლარი დააჯარიმეს. კანონმდებლობის შესაბამისად მეწარმეს დაევალა ხორცის განადგურება, რასაც თავად სურსათის ზედამხედველობის სააგენტოს ინსპექტორები განახორციელებენ. მოკლედ, როგორც უწყებაში განმარტავენ, საეჭვო წარმომავლობისაა ხორცი, რომელსაც არ აქვს შესაბამისი ნიშანდება ჯანმრთელობის აღნიშვნისა, რომელიც დასმულია ცხოველის ტანხორცზე და მიუთითებს, რომ მან გაიარა დაკвლის წინა და დაკвლის შემდგომი შემოწმება და შესაბამისად ასევე დაკвული არის ვეტერინარის ზედამხედველობით. კარგი ხორცისგან საუცხო ქართული კერძები მზადდება, ვადასტურებ, მიუხედავად ჩემი გაბარიტებისა, დიდად გამორჩეული გურმანი არ ვარ, მაგრამ მიმაჩნია, რომ ქართული სამზარეულო ნამდვილად გამორჩეულია მსოფლიოში და დასტურიც ჩვენი ხინკალი, რომელიც მსოფლიოში განთქმულია, უკვე სულ მეტი და მეტი ფანტაზიის, ინსპირაციის წყარო ხდება. სამწუხაროდ არ ვიცი ჰოპ-ჰოპი სად იყიდება, მაგრამ სახელი ნუ დაგაბნევთ და ნახეთ ვიდეო. მადაზეც თუ მოხვალთ დილიდან და შეექცევით საუზმეს, მე მხოლოდ გამიხარდება. გაინტერესებთ თუ როგორ უნდა მიერთვათ ხინკალი ხელის დაწვის გარეშე, რადგან ის ჯერ კიდევ ცხელია, ისე რომ ხელი არ დაგესვაროთ და წვენი რომ არ დაგეყვაროთ. ამ შემთხვევაში ბოლომდე იხილეთ ეს ვიდეო კლიპი. ცოტა ხნის წინ ჩვენ შევეჯიბრეთ ერთმანეთს ხინკლის დასაკავებელის საუკეთესო სამარჯვრის გამოგონებაში, რის შედეგადაც შეიქმნა ჰოპ-ჰოპი. ჰოპ-ჰოპის გამოყენებით თქვენ აღარ მოგიწევთ ლოდინი ხინკლის გაციებამდე და შეძლებს მის ხელში დაკავებას მისი მოხარშვისთანავე. შეგიძლიათ მიირთვათ ხინკალი მხოლოდ ერთი ხელით. თქვენ აარიდებ უხერხულობას თქვენ სტუმარს მისი საქმიან სადლზე დაპატიჟებით და ხინკლის გასინჯვის შეთავაზების დროს. ჰოპ-ჰოპი მარტივად დაგიცავთ ხელს დასვლისაგან ხინკლის მირთმევის დროს. ხინკლის ერთ-ერთი საუკეთესო ნაწილი არის მისი წვენი და ჰოპ-ჰოპის გამოყენებით თქვენ არ დაგეკარგებთ ხინკლის წვენის და მისი მირთმევით მიღებული სიამოვნების არც ერთი წვენი. დამატებითი ინფორმაციისთვის გთხოვთ ეწვიოთ ჩვენ
hop.ltd@gmail.com ზოგისთვის შეიძლება ხინკალი იყოს, ზოგისთვის უძველესი არქიტექტურა, თქვენ წარმოიდგინეთ გამოგონებები ხინკალთან დაკავშირებით. ზამთრის კურორტების წრელი კი ერთ-ერთი გამორჩეული აღმოჩნდა და ის მთავარი მიზეზიც, რის გამოც საქართველოს სტუმრობენ. ბლუმბერგის ახალი ამბების რედაქცია მსოფლიოს თებერვლისა და მარტის მოგზაურობის დაგეგმაზე რჩევებს აძლევს. შესაძლოა თუ ჰოპ-ჰოპის შესახებ გაიგებენ, ესეც ჩაწერონ რჩევებში, მაგრამ ჯერჯერობით სტატიაში, რომელსაც ბლუმბერგის ვებგვერდზე ნახავთ, წერია სათაურით ეს 5 საუკეთესო ევროპული ტურია. აერთიანებს კულტურასაც და თხილამურებით სრიალსაც. საქართველოს კი პირველ ადგილზეა. მოკლედ, თუ გიყვართ თხილამურებით სრიალი, მაგრამ არ გინდათ დაგეგმოთ მოგზაურობა, რომელიც მხოლოდ ალპებში მიდის, მოსინჯეთ ისეთი მოულოდნელი კომბინაციები, როგორიც არის მაგალითად თბილისი, წერს სტატიის ავტორი. ბლუმბერგი მკითხველებს ურჩევს ცადონ ევროპის იმ ქვეყნებში მოგზაურობა, რომელთა დედაქალაქებიც კულტურულ და ისტორიულ ადგილებად მიიჩნევა და რომლებსაც ასეთ დედაქალაქებთან ახლოს ადრენალინისათვის საჭირო სამთო კურორტებიც აქვს. აი 5 ასეთი კომბინაცია, რომელზეც შეიძლება არასდროს გიფიქრიათ, აღნიშნავს ავტორი და ასახელებს 5 ქვეყანას. ბლუმბერგის ხუთეულში კი როგორც უკვე გითხარით, პირველი საქართველოა, ასეთი სათაურით წადით თბილისში და ისრიელეთ გუდაურში. სტატიაში თბილისის ისტორიულ მნიშვნელობასთან ერთად საუბარია გასართობ ადგილებზეც. ავტორი მოგზაურებს ურჩევს აუცილებლად ეწვიონ ფაბრიკას, რომელიც ძველი სამკერვალო ფაბრიკის ტერიტორიაზე ამჟამად იქ განთავსებულია კაფე-ბარები და ხელოვანთა სტუდიები. ყოფილი საცურაო აუზის ადგილას განთავსებულ ღამის კლუბში ფასიანში სტუმრობით კი, რომელიც დღეს ტექნოჰაბია, მიხვდებით, რატომ ითვლება თბილისი აღმოსავლეთ ევროპაში გართობის კუთხით ყველაზე მაგარ ადგილად. მოკლედ საქართველოსთან ერთად ანა ხუთეულში ასევე თურქეთი, ნორვეგია, შვეიცარია და სლოვენიის ზამთრის რამდენიმე კურორტი. რეიტინგს და არ უჩვევთ არც სტუმრიანობას საქმიან დილაში. დარწმუნებული ვარ, მაყურებლისთვის მომდევნო თითქმის 3 საათი ძალიან საინტერესო იქნება და მოდით ნახოთ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები. 12 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ სალომე ჯაფიაშვილი, გიორგი ლომთაძე, მარიამ გაბუნია, ბექა ბაციკაძის სტუმრები, სურაბო ქოლიშვილი და მიხეილ ყაველაშვილი. ელენე ჩომახიძე გიორგი მიქაუტაძეს მასპინძლობს. დილა უნდა იყოს საქმიანი. როგორც ჩაიარა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში სილიკონ ველის უმსხვილესი ვენჩურული ინვესტორის ბილ ტაის მასტერკლასმა თაწმინდაზე აღმაშენებლის ქუჩაზე ახალი სასტუმრო სამოქმედებაც იგეგმება. თბილისის მერია კი ამასობაში ორბელიანის მოედნისა და მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას იწყებს. შპს ფაიზაღი სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ შავსიაში შეიტანა. კომპანიამ ხონის ცენტრალური საბავშვო ბაღი სათბობის შეშით ვერ უზრუნველყო, ტენდერის პირობებით ნაკისრი ვალდებულებები არაჯერ უნდა შეასრულა, რაც ფაიზაღის სანქცირების საფუძველი გახდა. მოკლედ 2017 წლის 15 ნოემბერს გამოცხადებულ ტენდერში მხოლოდ კომპანია ფაიზაღმა მიიღო მონაწილეობა. კომპანიამ საბავშვო ბაღისთვის დააკვირდით 6666 ლარის ღირებულების სათბობის შეშის მიწოდების ვალდებულება აიღო. მოკლედ კომპანია ფაიზაღი ტენდერის გამოცხადებიდან 2 დღის შემდეგ 2017 წლის 17 ნოემბერს არის რეგისტრირებული ჩხოროწყუს რაიონის სოფელ კირცხში. კომპანიის მფლობელად რეესტრში გოჩა სახურია ფიქსირდება. გული არ გაიტეხო ჩემო გოჩა. ფაიზაღი ხალხი იქნებით თქვენ და ყველაფერი წინ გაქვთ. არ შეგეშინდეთ შავი სიის და სულ გახსოვდეთ, რომ ყოველი და ნებისმიერი შავი ზოლი ცხოვრებაში შეიძლება ასაფრენებელი იქცეს და ვიდრე ანალაპიაშვილს გადავაბარებ საქმიანი დილის ბიზნეს ამბების ნაწილს, კიდევ ერთხელ ჩვენ საქმიან მაყურებელს წარმატებულ და ბედნიერ სამუშაო კვირას ვუსურვებ BMG-ს და პირველი სახელი. რა თქმა უნდა, ამ სურვილებს შევუერთდებით და რა თქმა უნდა, ვისურვებ რომ დაგუალდოთ სულ რამდენიმე წამში ბიზნესი ახალებით რაც ჩვენ ეთერში.
საქართველოს მთავრობა ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებულ გამოწვევებთან გამკლავების მიზნით ზომების გამკაცრებას გეგმავს. საგანგებოდ ჩატარებულ თათბირზე მთავრობის წევრთა ნაწილმა ის ნაბიჯები განიხილა, რომელთა გადადგმაც უმოკლეს ვადაში გეგმება, რათა ევროკავშირის ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა კიდევ უფრო არ გაიზარდოს და ეს ვიზა ლიბერალიზაციის შეფერხების მიზეზი არ გახდეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, მთავრობა დიდი ყურადღებით ეკიდება პარტნიორი ქვეყნების წუხილს და მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას გეგმავს, როგორც კანონმდებლობის გამკაცრების, ასევე პარტნიორ ქვეყნებთან თანამშრომლობის გააქტიურების და ქვეყნის მასშტაბით აქტიური საინფორმაციო კამპანიის წარმოების მიმართულებით. საუბარია საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირებაზე, რომელთა შედეგადაც შემოღებული იქნება მთელი რიგი პრევენციული ზომები, მათ შორის ისეთი, როგორიც არის მაგალითად რეადმისიის ხარჯის თავად რეადმისიულ პირებზე დაკისრება, გვარის შეცვლასთან დაკავშირებული პროცედურების გამკაცრება და ასე შემდეგ. ცვლილებები მთავრობის უახლოეს ხდომაზე იქნება წარდგენილი, შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ამასობაში კიდევ უფრო გააძლიერებს ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატებს პარტნიორ ქვეყნებთან, განსაკუთრებით ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ერთობლივი ბრძოლის კონტექსტში. გარდა ამისა, ამავე შეხვედრიდან გაირკვა, რომ შედგება შინაგან საქმეთა მინისტრის ვიზიტები ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანაში, რათა გააქტიურდეს პოლიციის ატაშეების ინსტიტუტი. ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარდება აქტიური საინფორმაციო კამპანია, რომელიც მოსახლეობას დეტალურ ინფორმაციას მიაწვდის, რა რისკებთან არის დაკავშირებული მათ მიერ შენგენის ზონაში uvizო მიმოსვლის წესების დარღვევა და რა შედეგებს მოუტანს ეს მათ და სხვადასხვა მათ შორის ფინანსური თვალსაზრისით არსებულ სხვადასხვა გამოწვევებს. სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით ომალოში 43 ნომრიანი სასტუმროს აშენება იგეგმება. სააგენტოს ინფორმაციით პროექტს კომპანია 3-ზეო განახორციელებს და სასტუმრო სწორედ 43 ნომრით იქნება დაკომპლექტებული. საერთაშორისო ბრენდის Preferent Hotels and Resorts წევრი გახდება ეს სასტუმრო. ქსელი მსოფლიოს 85 ქვეყანაში 650 სასტუმროს აერთიანებს. ამ სასტუმროში განთავსდება პრემიუმ კლასის რესტორანი, საუნა, ლაუნჯი და ამასთანავე ნებისმიერ დამსვენებელს თუ ტურისტს ექნება საშუალება ისარგებლონ საკონფერენციო მომსახურებით. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში კი სილიკონ ველის უმსხვილესი ვენჩურული ინვესტორის ბილტაის მასტერ-კლასი გაიმართა თემაზე ინოვაციები და თანამედროვე ტექნოლოგიები. ამბობენ, რომელ ქვეყანაში ეს ადამიანი ჩავიდა, სწორედ იმ დროს დაიწყო იქ მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური განვითარება. გეგმები საქართველოსთან დაკავშირებითაც არის. თანამშრომლობის ხელშეკრულების რჩევებისა და გამოწვევების შესახებ მარიამ ადამიანის სიუჟეტი ვნახოთ. გაგრძელეთ, რასაც აკეთებთ და იყავით შეუპოვრები. ეს სილიკონის ველის უმსხვილესი ვენჩურული ინვესტორისა და კომპანია ბიტფურის დირექტორთა საბჭოს წევრის ბილტაის მთავარი მესიჯია, რომელიც მან კრიპტოვალუტების მაინინგით დაინტერესებულ პირებს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში ჩატარებულ მასტერ-კლასზე გაუგზავნა. უმსხვილესი ვენჩურული ინვესტორის შეფასებით საქართველოს თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს, რასაც კრიპტოვალუტების მიმართ ჩვენს ქვეყანაში არსებული მაღალი ინტერესიც ადასტურებს. საქართველოს თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით დიდ ნაბიჯებს გამს, თუმცა კრიპტოვალუტა და ბლოკჩეინის ტექნოლოგია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს მასშტაბითაც ძალიან პოპულარულია. ჩვენ ახლად ციფრულ ერაში ვართ, რომელიც დღეს ყველაფერზე წინ დგას. ჩემი აზრით, თუ საქართველოს უფრო მეტი მოქალაქე შეისწავლის, ეს რას ნიშნავს? თქვენს ქვეყანას უფრო სწრაფად განვითარების ძალიან დიდი შესაძლებლობა მიეცემა. სწორედ კრიპტოვალუტის მიმართ დიდი ინტერესის გამო, ჩემი აზრით, საქართველოს შეუძლია ამ გზით უფრო წინ წავიდეს, რაც ინვესტორებისთვის მიმზიდველი იქნება. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა კომპანია ბიტფურის დახმარებით ბილტაისთან ერთად ხელი მოაწერა თანამშრომლობის მემორანდუმს, რომელიც გულისხმობს უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის ტექნოლოგიური ლაბორატორიების შექმნასა და ტექნიკურად აღჭურვას, იმ სივრცეების, რომლებიც გამოადგება მომავალ თაობებს, რომ გარდა თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ მიღებული ცოდნისა, ასევე მსოფლიოს წამყვან ლიდერებთან ერთად იმუშაონ ახალ ქართულ ტექნოლოგიურ პროდუქტებზე, რომლებიც შესაძლოა მსოფლიო ბაზარზეც გავიდეს. მარტო ბილი რომ ქვეყანაში ჩარდის, როგორც წესი, იქ იწყება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხოლმე, იმიტომ რომ ამის მაგალითი საკმაოდ ბევრ ქვეყანაში არის, ამიტომ ეს პირველი ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს ესეთი ტექნოლოგიური ლაბორატორიების გახსნას, არის სწორედ ის, რომ პირველი ჩვენი სტუდენტები ჩაერთონ ესეთ პროექტებში, რომელიც უკვე ერთობლივად ვიფიქრებთ იმაზე, რომ რა წარმატება შეიძლება ერთობლივად მივაღწიოთ იგივე საერთაშორისო ბაზრებზე. თავად ბილტაიმ სწორედ დაუღალავი შრომით, ენთუზიაზმითა და შეუპოვრობით წლების განმავლობაში 100 მეტი წარმატებული
ამერიკული კომპანია შექმნა. დღესდღეობით კი მის მთავარ გამოწვევად საქართველოს ტექნოლოგიური განვითარება დგას. ამბობს, რომ ბლოკჩეინი ჩვენი მომავალია, ხოლო კრიპტოვალუტების მიმართ მაღალი ინტერესი საქართველოს მსგავს ახალ ეკონომიკაზე დადებითად აისახება და მათ განვითარებას შეუწყობს ხელს. თბილისის მერია ორბელიანის მოედნისა და მისი მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას იწყებს. ამ პროექტის ფარგლებში კი დაახლოებით 150 ავტომანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა ავტოსადგომის მშენებლობა იგეგმება. სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე ეტაპს მოიცავს: საინჟინრო საკომუნიკაციო ქსელების რეაბილიტაციას, ისტორიული და რიგითი შენობების რესტავრაცია რეაბილიტაციას, მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობას, რეაბილიტირებული არეალის კეთილმოწყობას, მწვანე კომპონენტის განახლებას და ახალი სივრცეების მოწყობას. ორბელიანის მოედნისა და მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას განვითარების ფონდი პროექტ ახალი თბილისის ფარგლებში განახორციელებს. პროექტის მიმდინარეობისას კი 2000-მდე ადამიანი უნდა დასაქმდეს. თაწმინდაზე აღმაშენებლის ქუჩაზე ახალი სასტუმრო სამოქმედებაა დაგეგმილი. პროექტს კომპანია შეპს ვილაჯეო ახორციელებს. საუბარია 1542 კვადრატული მეტრის ფართობზე, სადაც სასტუმროს მშენებლობა პრაქტიკულად დასრულებულია. მანამდე ადგილზე ბიზნეს ცენტრი თაწმინდის ამოქმედება იგეგმებოდა, თუმცა კომპანიამ ობიექტს ფუნქციური დატვირთვა შეუცვალა. თბილისის მერის არქიტექტურის სამსახურის ბრძანებით მშენებლობის ვადად 2017 წლის 13 ნოემბრიდან 2018 წლის 13 ნოემბრამდე პერიოდია განსაზღვრული. გუდვილი ფართოვდება და თბილისში მეხუთე ობიექტს ხსნის. საქართველოს მასშტაბით მე-9 ობიექტი დედაქალაქში დირსის საცხოვრებელ კომპლექსში ამოქმედება. PMG-ის კომპანიის დირექტორმა ირინა ქოსაშვილმა განუცხადა, რომ ახალი ობიექტი გაზაფხულზე გაიხსნება და დაახლოებით 200 კვადრატულ მეტრს მოიცავს. ახალი ობიექტი კი ძირითადად გურმეს პროდუქტზე იქნება ორიენტირებული. რაოდენობის ინვესტიცია ჩაიდება ობიექტის ამოქმედებაში. ეს ჯერჯერობით არ კონკრეტდება. ცოტა ხნის წინ გუდვილის ახალი ობიექტი კი გალერეა თბილისში გაიხსნა. კი. ბიზნეს სიახლეების ამ ნაწილის შემდეგ უკვე დრო არის გავიგოთ როგორი იყო უქმეებზე ეროვნული ვალუტის მდგომარეობა და როგორ ხდება ორშაბათს გიორგი გაგვაცნობს მიმოხილვას. პარასკევს დოლარი ისევ გაუფასურდა, იგი 2 ლარი და 46 თეთრი ღირს ოფიციალური კურსი, თუმცა შეამჩნევდით ამ შაბათ-კვირას, ვინც აქტიურობდით და გადაადგილდებოდით დედაქალაქის ქუჩებში, კურსი 2.42-დან 2 ლარი და 44 თეთრამდე სპორტირებდა დოლართან მიმართებაში. სხვათა შორის ევროს ცვლილება 3 თეთრზე მეტი შეადგინა. და იგი 3 ლარი და 1 თეთრად ფასობს, გაუფასურებულია თურქული ლირა 64 თეთრამდე. აი ფუნტ სტერლინგის შესაძენად კი კვლავ 3 ლარი და 42 თეთრი დაგჭირდებათ. 2017 წლის მეოთხე კვარტალში ლარის ნომინალური გაცვლითი კურსის წინა კვარტალთან შედარებით დოლართან მიმართებაში 7.1%-ით, ხოლო ევროსთან 7.4%-ით არის გაუფასურებული. ეროვნული ბანკის მონაცემებით ლარი 8%-ით გაუფასურდა რუსულ რუბლთან, ხოლო თურქულ ლირასთან მიმართებაში 1%-ით არის გამყარებული. ამავე პერიოდში ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვარტალურად 5%-ით, ხოლო წლიურად 3.9%-ით გაუფასურდა. 2017 წლის მეოთხე კვარტალში რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვარტალურად 4.4%-ით, ხოლო წლიურად 3%-ით გაუფასურდა. საბანკო სექტორშიც რამდენიმე ცვლილებაზეც ბარემ აქვე გეტყვით. VTB ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს უფლებამოსილება ვადაზე ადრე შეუწყდათ. შესაბამისი გადაწყვეტილება 5 თებერვალს VTB Bank Georgia's 97%-ზე მეტი აქციათა მფლობელმა საჯარო სააქციო საზოგადოება ბანკმა VTB-მ ერთპიროვნულად მიიღო. ვადამდე ადრე შეუწყდა უფლებამოსილება სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს მიხეილ ზადორნოვს და ასევე ასია ზახაროვას. მიხეილ ზადორნოვი სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობას იკავებდა. სამეთვალყურეო საბჭოში სულ 5 წევრია.
ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი EBRD პროკრედიტ ჰოლდინგის აქციონერი გახდა. ევრობანკმა EBRD-მ საბანკო ქსელის მფლობელი 3.6 წილი ახალი 2.141.000 აქციის გამოშვებით შეიძინა. პროკრედიტ ჰოლდინგის პროკრედიტ ბანკის ჯგუფის მფლობელია, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნეს სეგმენტზეა ორიენტირებული და მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ოპერირებს, მათ შორის საქართველოშიც. საბანკო ჯგუფი პროკრედიტი 2003 წელს შეიქმნა, სათავო ოფისი კი ფრანკფურტში მდებარეობს. ფრანკფურტზე ჯერ არა, მაგრამ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ამინდის პროგნოზს კვლავ ანა გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ისე თუ სურვილი არსებობს, შემიძლია ფრანკფურტის ამინდის შესახებ ადგილიდანაც მივაწოდო მაყურებელს ინფორმაცია. რაც შეეხება საქართველოს გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში იწვიმებს და მაღალმთაში მოთოვს, ზოგან კი იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი. სოხუმში წვიმასთან ერთად 11 გრადუსიან ნავარაუდები, ბათუმში 13 გრადუსი და იწვიმებს, ქობულეთში კი 11 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ფოთში 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და წვიმა მოსალოდნელი, ქუთაისშიც ნალექიანი დღე იქნება და 15 გრადუსი, ზუგდიდშიც იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება, ოზურგეთში წვიმასთან ერთად 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და ონში 9 გრადუსი და იწვიმებს. ბორში იწვიმებს და 12 გრადუსი იქნება, ცხინვალში 11 გრადუსი, მარნეულში 14 გრადუსი და რუსთავშიც 14 გრადუსი და ყველა ამ შემთხვევაში წვიმა ნავარაუდები. ისევ როგორც ახალციხეში და ბორჯომში და ორივე შემთხვევაში თან მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 8 გრადუსი დაფიქსირდება. მაკურიანში მოთოვს და 4 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქშიც თოვლია მოსალოდნელი და 3 გრადუსი, სტეფანწმინდაში თოვლთან ერთად შესაძლოა იყოს ქარბუქიც და 2 გრადუსი იქნება მხოლოდ დღის განმავლობაში. ყველაზე მაქსიმალური ტემპერატურა თელავში კი იწვიმებს და 14 გრადუსს ვარაუდობენ. თბილისს რაც შეეხება მცირე წვიმას არც დედაქალაქი გამოტოვებს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი. მადლობა ანას. ჩვენ გავალთ ახლა ერთად მოკლე პაუზაზე, რეკლამის დრო არის TV პირველზე, მაქსიმალურად დავქაჩოთ ახლა რეკლამების და შემოსავლების, რომ 2018-ის შედეგები არანაკლებ საამაყო იყოს TV პირველისთვის, როგორც ეს იყო 2017 წელს. წარმატებები და მეტი რეკლამა TV პირველს. კარლ ფრიდრიხ გორდელერის დემოკრატიული მართვის კოლეჯი პროგრამაში ჩართვის მსურველებისთვის კონკურსს იწყებს. ამ დრომდე 33-მა საქართველოს მოქალაქე მიიღო მასში მონაწილეობა, თუ აქამდე არ ხსმენიათ, სანამ სტუმარი უფრო მეტ ინფორმაციის გაგვიზიარებს, მოკლედ გეტყვით, რომ გორდელერის კოლეჯი მიმართულია ახალგაზრდა დასაქმებულ ლიდერებზე, რომელთაც სურს აქტიურად იყვნენ ჩართულები საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი პროცესების გაუმჯობესებაში. მოკლედ, რას გულისხმობს ეს კონკურსი და რა შესაძლებლობებს იძლევა, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. სალომე ჯაბიაშვილი, გორდელერის დემოკრატიული მართვის პროგრამის კოორდინატორი საქართველოში სტუმრობს საქმიან დილაში. მოგესალმებით, სალომე. მადლობა სტუმრობისათვის. სიმართლე გითხრა, უნდა ვაღიარო, რომ თავად ამ პროგრამის შესახებ ბევრი ინფორმაცია მე არ მქონდა, სანამ არ მოგეცეს შესაძლებლობა, რომ ახალ კონკურსზე გვესაუბრა. მოდი, მაყურებელსაც გავუზიაროთ, რას გულისხმობს ეს ფონდი, რა საქმიანობს საქართველოში და რა შესაძლებლობებს იძლევა ამ ახალი კონკურსით. ეს კონკურსი უკვე რამდენიმე წელია საქართველოში გაცრავად არსებობს და 33 საქართველოს მოქალაქე ღებულობდა უკვე მასში მონაწილეობას და მიმართულია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე დასაქმებულ გერმანულენოვან ახალგაზრდებზე, ასა კი არ არის შეზღუდული, რომლებიც ქვეყანაში განახორციელებენ პროექტს, საკუთარ პროექტის იდეას და ამაში, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიურ მხარდაჭერას უწევს რობერტ ბოშის ფონდი და DGAP, ანუ გერმანიის საგარეო საბჭო. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ქართველებისთვის, როგორც ვთქვი, რამდენიმე ქვეყნის ახალგაზრდებს შეუძლიათ მასში ჩართვა. კი ბატონო, ეს არის ზუსტად ამ პროგრამის ხიბლი, იმიტომ რომ მასში მონაწილეობას იღებენ ახალგაზრდები ასევე 8 საქართველოს გარდა კიდევ 8 ქვეყნიდან. ეს არის ძირითადად აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნები და ასევე სერბეთი. ანუ უკრაინა, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი, რუსეთი და ასე შემდეგ.
და რა მიმართულებებს მოიცავს და რამდენად ერთი და იგივე ინტერესით შესაძლებელი არის ამ ქვეყნების გაერთიანება, იმიტომ რომ არ არის პატარა სეგმენტი რეალურად და ამ წლების განმავლობაში 33 ქართველის მონაწილეობა მით უმეტეს არ არის პატარა შედეგი, მე მგონი, საკმაოდ დიდი შესაძლებლობა ბევრი ახალგაზრდისთვის. ეს პროგრამა მოიცავს ძირითადად დემოკრატიული მმართველობის პრინციპებს, ანუ როდესაც მონაწილე ან კონკურსანტი აპლიკაციას ავსებს, აუცილებელია ჩაწეროს პროექტის იდეა. ანუ მან უნდა აღწეროს რა იდეა აქვს, რა იდეის განხორციელება სურს თავის ქვეყანაში და აუცილებლად ამ იდეას კავშირი უნდა ჰქონდეს დემოკრატიული მმართველობის პრინციპებთან. როგორიც არის გამჭვირვალობა და სხვადასხვა პრინციპები, რომლებზეც შეუძლიათ მსურველებმა რა თქმა უნდა წაიკითხონ და ძირითადად აერთიანებთ ამ ქვეყნებს ევროპისკენ სწრაფვა და დემოკრატიული მმართველობის პრინციპები, რომელიც თითოეული ამ ქვეყნისათვის პოლიტიკური გეზიდან გამომდინარე წესით მნიშვნელოვანი უნდა იყოს. როგორ უნდა მივიღოთ ამ კონკურსში მონაწილეობა, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს გარდა ასაკისა, დასაქმებულობისა და იმისა, რომ გერმანულ ენას უნდა ფლობდეს. არის თუ არა აუცილებელი რაიმე კონკრეტული პროფესიის ფლობა, დასაქმების ადგილს აქვს თუ არა მნიშვნელობა? ცოტა მეტი კრიტერიუმებზე რა. დიახ. კრიტერიუმებს რაც შეეხება აუცილებელია როგორც აღნიშნეთ რომ დასაქმებული იყოს ადამიანი, მაგრამ სექტორი არ არის შეზღუდული. შეიძლება იყოს საჯარო სექტორი, კერძო სექტორი, არასამთავრობო სექტორი. მნიშვნელოვანია რომ იყოს ასე ვთქვათ ისეთ თანამდებობაზე, ისეთ პოზიციაში დასაქმებულ ადგილას, რომ შეეძლოს ამ პროექტის განხორციელება. ანუ პროექტის აღწერა უნდა იყოს რეალისტური და დარწმუნებული უნდა იყოს ასე ვთქვათ კონკურსანტი რომ არ იყოს კავშირში მის არსებულ სამუშაო კავშირში უნდა იყოს. ანუ პროექტი ხორციელდება თითოეული მონაწილის დასაქმებულ ადგილას, ანუ სადაც ის მუშაობს, უნდა უკავშირდებოდეს დასაქმებულ ადგილას დემოკრატიული მმართველობის პრინციპების დანერგვას, ან რაიმე ინოვაციის შემოღებას, რომელიც დაკავშირებულია ამ პრინციპებთან. როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, ვებსაიტზე უნდა შევიდნენ კონკურსანტები, რომელიც არის grdler.de წერტილი.dm და აუცილებლად მოიპოვებენ დაწვრილებით ინფორმაციას, შეავსებენ სააპლიკაციო ფორმას და აქვე აღწერენ პროექტის რა დონეზე იყოს პროექტი მიყვანილი, იდეა შესაძლოა იყოს თქვათ სათაური აღწერა და ჩართულობის საკითხები არ იყოს განსაზღვრული ან სამოქმედო გეგმა. პროექტი რა დონეზე უნდა იყოს და თქვენი ჩართულობა შემდეგ რაში მდგომარეობს? პროექტი არ არის აუცილებელი რომ პირველივე ან საწყის ეტაპზე იყოს ძალიან დაწვრილებით აღწერილი. თავარია არსებობდეს იდეა და არსებობდეს ის პრინციპები, რომელიც უკვე ვახსენეთ, ანუ დარწმუნებული იყოს კონკურსანტი, რომ შეუძლია მისი განხორციელება დასაქმებულ ადგილას. ჩართულობას რაც შეეხება, ანუ ჩემი პირად თუ მეკითხებით, ანუ მე ვარ უბრალოდ კოორდინატორი და ვაწვდი ინფორმაციას კონკურსანტებს, მათ შეუძლიათ რომ დაგვიკავშირდნენ, მითითებული ასევე ყველა მონაცემი ვებსაიტზე, რომელიც დავასახელე და შემდგომ უკვე არსებობს რამდენიმე ეტაპი, მაშინ ამ ეტაპებზე ვისაუბრებ, უფრო ცხადი რო გახდეს, ხო? კონკურსანტები დაბარებული იქნებიან, ასე ვთქვათ, შერჩეული კონკურსანტები ბერლინში, მაისში, 14-15 მაისს, რა თქმა უნდა, ამის ხარჯები ანაზღაურებულია რობერტ ბოშის ფონდის მიერ და იქნება გასაუბრება და ასევე რამდენიმე ასე ვთქვათ დიალოგი, სადაც შეფასებულები იქნებიან კონკურსანტები, მათი მიზნები, მათი პროექტის ასე ვთქვათ შინაარსი და შემდგომ უკვე არის რამდენიმე ეტაპი. თუ რა თქმა უნდა კონკურსანტი გაიმარჯვებს, საქართველოსდან რაოდენობა არ არის შეზღუდული, შეიძლება იყოს 3, 5, 6, 7. შემდგომ უკვე არის 3 ეტაპი. ანუ რა შემდგომარეობს? პირველი ეტაპი ეს არის სექტემბერში, 13-დან 28 სექტემბრამდე, 2 კვირის განმავლობაში კოლეგიატები, ასე რომ ვუწოდოთ, გაემგზავრებიან ბერლინში, სადაც 2 კვირის განმავლობაში მონაწილეობას მიიღებენ სემინარებში. იქ ისწავლიან პროექტის მენეჯმენტს, ზოგადად დემოკრატიული მმართველობის პრინციპებზე შეიტყობენ უფრო მეტს, მიიღებენ შესაბამის სერტიფიკატს და ასე ვთქვათ, უფრო დაწვრილებით შეეძლებათ ამ თავიანთი პროექტის დაგეგმვა. ანუ ზუსტად ამიტომ არის, რომ თავიდან არ არის აუცილებელი ძალიან დაწვრილებით ვიცოდეთ, რას გულისხმობს პროექტი, რადგან თვითონ ამ პროგრამის არსი ამაში მდგომარეობს, რომ ვეხმარებით კოლეგიატებს პროექტის კონკრეტულ დაგეგმვაში და საფეხურების განსაზღვრაში.
სექტემბერში 2 კვირის განმავლობაში ბერლინის შემდგომ უკვე დამოუკიდებლად აგრძელებს კოლეგიატი ამ პროექტის განხორციელებას საკუთარ ქვეყანაში. რობერტ ბოშის ფონდი და გერმანიის საერთაშორისო საბჭო მხოლოდ მეთოდოლოგიურ მხარდაჭერას უთავს, ანუ ფინანსური მხარდაჭერა არ იგულისხმება. თვითონ გერმანიაში ყოფნის ხარჯები ყველაფერი ანაზღაურდება, მაგრამ როგორც ასეთი პროექტი არ ფინანსდება გერმანიის მიერ, მხოლოდ მეთოდოლოგიური მხარდაჭერა, ეს რომ ხაზი გაუსვათ, რომ შეცდომაში არ შევიყვანოთ მაყურებელი. შემდგომ უკვე მარტში არის ასე ვთქვათ შუალედური შეფასება პროექტის. კოლეგიატები ისე მიემგზავრებიან, უმეტესად ეს ხდება ვარშავაში, სადაც ერთმანეთს უზიარებენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ასევე პროგრამის ორგანიზატორებს უზიარებენ უფრო სწორად და ხდება ასე ვთქვათ შუალედური შეჯამება პროექტის განხორციელების. სალომე, ვიდრე ბერლინისთვის შეერჩევიან კანდიდატები, მათი შერჩევა, ვთქვათ, 30-მა აპლიკანტმა წარმოადგინა განაცხადი თქვენთან. მათი შერჩევა დისტანციურად ხდება თუ თბილისში, ვიდრე ასე ვთქვათ ბერლინის კანდიდატები ჩამოყალიბდებიან, თქვენ დისტანციურად არჩევთ და დიახ, გერმანიიდან არჩევენ. მე არ ვარ ჩართული. დიახ, პირდაპირ გერმანიიდან არჩევენ აპლიკაციის მიხედვით და იმ საბუთების მიხედვით, რასაც ვთქვათ აპლიკანტი. და მას მოსდის შემდეგ უკვე დასტური უარყოფა შერჩევისა. და კიდევ ერთი კითხვა, მაგალითად ვარ სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი და შესაბამისად რა ტიპის პროექტი შეიძლება წარმოვადგინო? ანუ საუბარი არის რომ მეც არა ვარ შეზღუდული როგორც საჯარო მოხელე, თქვათ წარმოვიდგინოთ რომ ანა ფერმერია, რაც პროფილი ერთი რო იყოს, ჩემ შემთხვევაში პროექტი უნდა იყოს იმგვარი, რომელიც არსებულ სისტემაში მედგამჭირვალობას, მეტ ბენეფიტებს მოუტანს ალბათ საბოლოო ბენეფიციარებს. აი რა ტიპის რა უნდა მოიფიქრო შენ როგორც კერძო ასე ვთქვათ პირმა ან ფერმერმა, ესეც ამ პრინციპებზე უნდა იყოს აღებული, რამდენადაც სწორად ხო? მაგალითები მე მგონი გაუადვილებს ჩვენს მის. ან რამე ისეთი ცნობილი მაგარი ან ცნობილ კომპანიაზე ან ცნობილ სტრუქტურაზე თუ შეგვიძლია რომ მაგალითი მოვიყვანოთ 73 და რომელიც საქართველოს მაგალითზე გაასრულებს. კი ბატონო. ზოგადად დემოკრატიული მმართველობის პრინციპები საკმაოდ ზოგადია და ამიტომ ნებისმიერ სფეროში შეიძლება რაღაც ისეთის გამონახვა, რაც თქვათ კავშირში იქნება ამ პრინციპებთან, ანუ გამჭვირვალობა, ეფექტიანობა, თქვათ სოფლის მეურნეობის სამინისტროში ეს შეიძლება იყოს პროცესების დანერგვა, რომელიც თქვათ მანამდე არ არსებობდა, ან საბოლოო ასე ვთქვათ დაინტერესებულ პირებამდე ინფორმაციის უფრო მარტივი მიწოდება, კერძო სექტორში ხშირად ეს არის საზოგადოების მიმართ პასუხისმგებლობის ამაღლება, ასევე შეიძლება იყოს პროცესების აქაც ვთქვათ ეფექტიანად დანერგვა. მე შემიძლია ჩემი პირადი მაგალითი მოვიყვანო, მეც 2013-14 წელს მონაწილე ვიყავი და შემდგომ გავხდი უკვე კოორდინატორი და მაშინ მუშაობდი სახელმწიფო აუდიტის სამსახურში, ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტში. და ჩემი პროექტი ეხებოდა ეფექტიანობის აუდიტის უფრო გაცნობას, ასე ვთქვათ, მედიისთვის, პარლამენტისთვის კაცრად და ასე ვთქვათ ინფორმაციის უფრო უკეთესად მიწოდებას საზოგადოებისათვის, რადგან ეფექტიანობის აუდიტი ზოგადად გულისხმობდა რეკომენდაციების მიწოდებას და ახლაც ასეა და შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ ეს რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნას, რადგან არ არის სავალდებულო და შესაბამისად ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა ასე ვთქვათ ღონისძიებებს ვატარებდით იმისათვის რომ ეფექტიანობის აუდიტი უფრო ცნობილი გამხდარიყო საზოგადოებისათვის. ამაში დამეხმარა რობერტ ბოშის ფონდი. რამდენი ხანი გრძელდება პროექტი, რომელიც თქვათ უნდა შესთავაზო ამ შემთხვევაში თავად ფონდს არის აქ ვადების შეზღუდული, რომ თქვენ საკმაოდ გრძელი ციკლი ახსენეთ და თითქმის ერთი წლის თავზე პირველი შეჯერება და შეჯამება იმ შედეგებზე, რომელიც ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში გამარჯვებულ ბენეფიციარებს ექნებათ ერთ-ერთ ეტაპად წარმოდგენილი. რამდენი ხანი უნდა გრძელდებოდეს მოკლედ ეს? ერთი წლის განმავლობაში გრძელდება. ანუ პირველი სექტემბერში არის ორკვირიანი სემინარები, როგორც აღნიშნე, მარტში შუალედური შეჯამება და შემდგომ უკვე აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში საბოლოო შეჯამება. ანუ ეს არის გათვლილი ერთი წლის განმავლობაში. ვინც თქვათ გადაწყვეტს შეტანას განაცხადის, ესე უნდა გაითვალისწინოს, რომ დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, შეუძლია გააგრძელოს პროექტი და კონდეს სხვადასხვა ეტაპები. თავისთავად იმისთვის კეთდება რომ რაღაცაში განერგილი რომ კონდეს უფრო ხანგრძლივი შედეგი ამ პროექტს. თუმცა პირველადი ეტაპი, ასე ვთქვათ, უნდა მოიცავდეს ერთ წელიწადს, არა ნაკლები. და სანამ დავასრულებთ, სტატისტიკა თუ არსებობს 73 შემთხვევიდან საქართველოს შემთხვევაში რა მიმართულებები აქტიურობს ყველაზე მეტად?
იურისტები აქტიურობენ ძალიან, როგორც ვიცი, საჯარო სექტორი პირველ ადგილზეა, თუმცა კერძო სექტორიდანაც და არასამთავრობო სექტორიდანაც ნამდვილად არიან მონაწილეები. ზუსტად პროცენტები სამწუხაროდ არ შემიძლია რო გითხრათ, რამდენი რომელი სექტორიდან, მაგრამ საქართველოს საკმაოდ აქტიურია თვითონ ამ პროექტში სხვა ქვეყნებთან შედარებითაც ყოველთვის ძალიან აქტიურობენ ქართველები და საკმაოდ დიდი წარმატებით სარგებლობენ. მადლობა სალომე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სალომე ჯაფიაშვილი გორდელილის დემოკრატიული მართვის პროგრამის კოორდინატორი საქართველოში. საინტერესო პერსპექტივებზე მასთან ინტერვიუ სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს Facebook გვერდზე ნახავთ და მოგვიანებით უკვე BMG-ზე. მე მას წარმატებას ვუსურვებ სხვა აპლიკანტებსაც. ეხლა გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და BMG-ს ბიზნეს სიახლეების კიდევ ერთი საინფორმაციო კოლაჟი გერია. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო. ტრანსადრიატიკული მილსადენის მშენებლობისთვის ევროპის საინვესტიციო ბანკმა 1,5 მილიარდი ევროს ოდენობის სესხი დაამტკიცა. თბილისში ახალი მრავალპროფილური ღვინის ლაბორატორია შეიქმნება. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო. კანონპროექტის პაკეტზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა იმსჯელა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ყველაზე დიდი ინტერესი კოდექსის პროექტიდან არქიტექტორების სერტიფიცირების სისტემამ გამოიწვია, რაც კოდექსის მიღების შემდეგ უნდა დაინერგოს. როგორც ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ განმარტა, სერტიფიცირება სავალდებულო იქნება მათთვის, ვინც ამა თუ იმ პროექტს ხელმძღვანელობს და ხელს აწერს. სერტიფიცირებას პროფესიული გაერთიანება სავარაუდოდ არქიტექტორთა კავშირი განახორციელებს, თუმცა დეტალებს უკვე არა კოდექსი, არამედ კანონქვემდებარე აქტები დაარეგულირებენ. კითხვაზე იქნება თუ არა სერტიფიცირების პროცესი კორუფციული რისკების მატარებელი, ირმა ქავთარაძე ამბობს, რომ ეს მსოფლიოს პრაქტიკა და თუ მას მივყვებით, მსგავსი რისკები არ იარსებებს. სერტიფიცირება ნიშნავს იმას, რომ არქიტექტორს ესმის ახალი საკანონმდებლო წესები და ესმის ახალი სტანდარტები, რომელიც არის არქიტექტურაში, რომელიც არის თანამედროვე. ამიტომ მას სჭირდება სერტიფიცირება ნიშნავს, რომ ზუსტად თანამედროვე სტანდარტებში ესაბამება და წესებს მისი კვალიფიკაცია. მინდა ძალიან ნათლად თქვა, რომ არავის არ შეეზღუდება არანაირი საქმიანობის უფლება. ნებისმიერი ახალი კურსდამთავრებული 2 დღის მისული შეძლებს რომ პროექტზე იმუშაოს, მხოლოდ ბოლოში პასუხისმგებელი პირი, რომელიც საბოლოო ჯამში აწერს ხელს პროექტს, არქიტექტურის შემთხვევაში, მას მოეთხოვება სერტიფიკატი. რატომ არასაჯაროებს ეკონომიკის სამინისტრო AICT-ის მიერ გაკეთებულ RIA-ს ან მოკლედ მაინც რატომ არ აცნობენ საზოგადოებას მის შინაარსს, რა რისკებს შეიცავს რეფორმა? კითხვის მეორე ნაწილზე პასუხი ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, რომ შენიშვნები კანონის წერისას უკვე გათვალისწინებულია. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო საფინანსო დონორ ორგანიზაციებთან და ასევე კვლევით ინსტიტუტებთან. მათ შორის AICT-თან ერთად კანონის შექმნის პროცესში განხორციელდა ანალიტიკური მიზნებისთვის გარკვეული შეფასებების გაკეთება. ეს შეფასება ისევე როგორც სხვა შეფასება არის სამუშაო დოკუმენტი შიდა მოხმარებისთვის, რომლის შედეგები, ისევე როგორც სხვა შეფასებების შედეგები, შესაძლებლობების შესაბამისობის და აქტუალურობის შესაბამისად მოხდა მათი შედეგების გათვალისწინება კანონის წერის პროცესში. ეკონომიკის სამინისტროში არ ეთანხმებიან AICT-ის შეფასებას, რომლის მიხედვითაც საპენსიო რეფორმა გამოიწვევს არაფორმალური შრომითი გარიგებების დადებას და წაახალისებს ჭრილოვან ეკონომიკას, რაც შესაძლოა საბიუჯეტო შემოსავლების შემცირების მიზეზი გახდეს. უწყებაში ამ რისკებს ვერ ხედავენ. დავეთანხმები ამ შეფასებას, როგორც მოგეხსენებათ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე დასაქმებულის და დამსაქმებლის მხრიდან შენატანი შეადგენს 2%, 2% დამსაქმებლის მხრიდან კონტრიბუცია არ არის ისეთი მაღალი, ეს ნამდვილად არ არის ის მაჩვენებელი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს გავლენა მოახდინოს დამსაქმებლის გადაწყვეტილებაზე.
ტრანსადრიატიკული მილსადენის მშენებლობისთვის ევროპის საინვესტიციო ბანკმა 1,5 მილიარდი ევროს ოდენობის სესხი დაამტკიცა, რომელიც ევროპას საქართველოს გავლით აზერბაიჯანის გაზის მიწოდებით უზრუნველყოფს. ინფორმაციას როიტერზე დაყრდნობით, აზერბაიჯანკან 24 ავრცელებს. პროექტი ტაპის საერთო ღირებულება კი 4,5 მილიარდ ევროს შეადგენს. ტაპის სამხრეთ გაზის დერეფნის პროექტის ნაწილია, რომელიც პირველ ეტაპზე ევროპაში ყოველწლიურად 10 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირის მიწოდებას გეგმავს. შახტენიზის 2 ფარგლებში. სამხრეთ გაზის დერეფნის პროექტი კი 3 ნაწილად იყოფა: სამხრეთ კავკასიური მილსადენი, ტრანსანატოლიური და ტრანსადრიატიკული მილსადენები. ტრანსადრიატიკული მილსადენი საბერძნეთიდან ალბანეთისა და ადრიატიკის ზღვის გავლით სამხრეთ იტალიამდე მიდის. თბილისში ახალი ღვინის ლაბორატორია შეიქმნება, რომელიც მრავალპროფილური იქნება. BMG-სთან პროფესიული მეღვინეობის პროდუქტების დირექტორმა განაცხადა ეს, რომელიც განმარტავს, რომ ღვინის ახალი ლაბორატორია მათი კომპანიის ახალი მიმართულება იქნება, სადაც ღვინის ხარისხის განსაზღვრავასთან ერთად კომპანიებს სხვა სერვისებსაც შესთავაზებენ. კალენდაძის განმარტებით, კომპანიამ ამ მიზნით მთელი რიგი კვლევები ჩაატარა. დაწერილია პროექტი, რომელსაც ისინი ეკონომიკის სამინისტროში, კერძოდ პროგრამაში აწარმოე საქართველოში წარადგენენ. პროექტის ღირებულება კი 200,000 ლარია. ფინანსთა მინისტრი ვაჭრობისა და ინვესტიციების საკითხებში დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენელს საქართველოში მარკ პრიჩარდს შეხვდა. შეხვედრაზე მინისტრმა სტუმარს ინფორმაცია მიეწოდა მიმდინარე მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებზე, მთავრობის მიერ დაგეგმილ ეკონომიკურ რეფორმებზე და ასევე მხარეებმა ორ ქვეყანას შორის საბჭო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების საკითხებზე ისაუბრეს. ორ ქვეყანას შორის მუშავდება ერთობლივი დოკუმენტი, რომლის მეშვეობითაც გვეგმავთ ორმხრივი სავაჭრო ურთიერთობების მნიშვნელოვნად გაუმჯობესებას და გაზრდას. ეს საშუალებას მისცემს ბრიტანულ კომპანიებს აწარმოონ ბიზნესი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონის სხვა ქვეყნებშიც, ამბობს მამუკა ბახტაძე. თავის მხრივ პრიჩარდი კი აღნიშნავს, რომ საქართველოს აქვს მზარდი ეკონომიკა, რომელიც დიდ ინტერესს იწვევს ბრიტანულ ბიზნეს წრეებში. საფინანსო, საბანკო სექტორები, ინფრასტრუქტურა, ვაჭრობა, განათლების სფერო ეს არის ის საკვანძო სექტორები, სადაც შესაძლებელია პარტნიორობის გაღრმავება. სალომბარდ ექსელმა M-კრედიტმა თავისი მომსახურებით სარგებლობის საშუალება უკვე ბათუმის მოქალაქეებსაც მისცა. კომპანიისთვის ბათუმის ფილიალი პირველია რეგიონში. ამასთან, როგორც თავად კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, სულ მალე რეგიონში კიდევ იგეგმება ახალი ფილიალების გახსნა, რაც M-კრედიტის მომსახურებას მომხმარებლებისათვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომს გახდის. განსხვავებული სალომბარდე მომსახურება დაბალი საპროცენტო განაკვეთი და მომხმარებლის ინტერესებზე მორგებული გარემო. ამ მახასიათებლების ჩამოთვლით კომპანია M-კრედიტის წარმომადგენლები საქართველოს ბაზარზე თავიანთ კონკურენტუნარიანობას უსვამენ ხაზს. ამ სერვისებით სარგებლობას უკვე ბათუმელი მომხმარებლებიც შეძლებენ. ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩაზე M-კრედიტის პირველი ფილიალი გაიხსნა. დღეს გავხსენით ბათუმში ჩვენი პირველი ფილიალი რეგიონში. ჩვენს მომხმარებელს შევთავაზებთ, რა თქმა უნდა, ისეთ სერვისებს, როგორიც არის iPhone ტარების უფლებით. ბათუმიდან იყო ძალიან დიდი გამოხმაურება თვითონ მოსახლეობის მხრიდან და ამიტომ გადავწყვიტეთ გაგვეხსნა ახალი ფილიალი ჩვენი ბათუმში. როგორც M-კრედიტის მენეჯმენტი იუწყება მოთხოვნა მათ მომსახურებაზე გახსნის დღიდანვე დიდია. მათი თქმით, ბათუმში ისეთი სერვისი, როგორიცაა iPhone ტარების უფლებით მომხმარებლისთვის აქამდე ხელმისაწვდომი არ იყო. შესაბამისად, კომპანიამ მათ ეს სერვისი შესთავაზა, რამაც ბათუმელების დიდი ინტერესი გამოიწვია. თავდაპირველად არ იყო დაგეგმილი ბათუმში გახსნა, უბრალოდ მოსახლეობისგან იყო ძალიან დიდი მოთხოვნა, რომ ესარგებლოთ ჩვენი სერვისებით. მოგეხსენებათ, ბათუმში არ არის ისეთი სერვისი, რომელიც არის iPhone-ის სესხი ტარების უფლებით. შესაბამისად, ჩვენ ვართ პირველები და ამიტომ გავხსენით აქ ფილიალი. M-კრედიტის წარმომადგენლობამ ბათუმის ფილიალის გახსნისას აღნიშნა, რომ კომპანიამ 2018 წლის გეგმები პირდაპირ დაუკავშირა რეგიონების ათვისებას. შესაბამისად, სულ მალე M-კრედიტი თავის ახალ ფილიალს ქალაქ რუსთავშიც გახსნის. Emil Avdalianis rubrikis გამორჩეული ვიდეობლოგის დრო არის. Emil Avdaliani თავის რუბრიკაში დღეს ქართული ბიზნესის ისტორიები მოგვითხრობს შენობაზე, რომელიც აღარ არსებობს. მის ადგილას თავისუფლების მოედანზე ახლა წმინდა გიორგის ძეგლია. რადგან აღარ არსებობს თბილისის პირველი თეატრი და რა ხდება დღეს თავისუფლების მოედნის ქვეშ, Emil Avdaliani აბრიელ თამამშევის ბიზნესზე მოგვიყვება. დილა მშვიდობის, როგორი იყო თავისუფლების მოედნის ისტორია მე-19 საუკუნის შუანახევარში. რა იყო იმ ადგილას, სადაც დღეს წმინდა გიორგის ძეგლი დგას.
მე-19 საუკუნის თბილისში არ არსებობდა არც ერთი თეატრი და არც საოპერო დარბაზი. ზუსტად ამის გამო მე-19 საუკუნის შუახანებში, კერძოდ კი 1844 წელს კავკასიის მთავარ მმართველად დანიშნული მიხეილ ვორონცოვის პირველი საფიქრალი იყო ქალაქისთვის დაეარსებინა ესეთი შენობა, სადაც დაიწყებოდა ევროპული წარმოდგენების ჩვენება. ადგილი, რომელიც შეიჭრა პირველი თეატრის ასაშენებლად, იყო დღევანდელი თავისუფლების მოედანი. დღეს ამ მოედანზე ჩვენ არაფერი არ გვაქვს გარდა მთავარი წმინდა გიორგის ძეგლისა, თუმცა მე-19 საუკუნის 50-იან წლებში აშენდა ძალიან საინტერესო შენობა, რომელსაც ეძახდნენ ქარვასლას, თეატრსაც და საოპერო დარბაზსაც. მიხეილ ვორონცოვი თავდაპირველად დახმარებას თხოვდა წვრილ ვაჭრებს, რომ შეექმნა შენობა, რომლის შიგნითაც იქნებოდა თეატრი, ხოლო გარშემო იქნებოდა ძალიან ბევრი პატარა მაღაზია, რომელიც გადავიდოდა ამ წვრილ ვაჭართა საკუთრებაში. თუმცა თბილისში ამ პერიოდში ცხოვრობდა ერთი საინტერესო პიროვნება, ძალიან ცნობილი ვაჭარი გაბრიელ თამამშევი. ეს ის პიროვნება, ვისაც ვორონცოვმა სთხოვა დახმარება. მას აღუთქვა შენობის ნაწილის საკუთრებაში გადაცემა, მხოლოდ იმ პირობით თუ თამამშევი ააშენებდა დღევანდელ თავისუფლების მოედანზე ძალიან დიდ შენობას, რომელიც თავდაპირველად იყო ერთი მხრიდან სამსართულიანი, მეორე მხრიდან ორსართულიანი, ხოლო მიწის ქვეშ უნდა ყოფილიყო კიდევ ერთი სართული. ქარვასლის ზომები იყო 78-58 მეტრზე, ხოლო ის დარბაზი, სადაც იყო შექმნილი თეატრი, შეიცავდა 800 ადამიანზე გაშლილ დარბაზს, ხოლო ამ დარბაზის გარშემო იყო ძალიან ბევრი დუქანი, ბევრი ოთახი, რომელიც ქირავდებოდა და ეს ყველა, ეს მთელი ფართი თეატრის გამოკლებით იყო გაბრიელ თამამშევის საკუთრებაში. თუმცა თეატრმა და ქარვასლამ 23 წელი იარსება, რადგან 1874 წლის 11 სექტემბერს დიდი ხანძარი გაჩნდა, რომელიც წარმოიშვა ამ ქარვასლის ერთ-ერთი დუქნიდან და ამბობენ, რომ იმდროინდელი გაზეთების მიხედვით ამბობენ, რომ ეს ხანძარი გააჩინა ვინმე ლაზარევმა ზუსტად კომერციული მიზეზების და გამო. თუმცა გაბრიელ თამამშევმა მოახერხა აღნიშნული შენობის აღდგენა, მაგრამ თეატრი, რომელიც ამ ქარვასლის შიგნით იყო, არ აღდგენილა. ჩვენ ვიცით, რომ ამ ქარვასლის არსებობა დასრულდა 1934 წელს, მაშინ, როდესაც თბილისში დაიწყო დიდი რეკონსტრუქცია. ეს რეკონსტრუქცია არის დაკავშირებული ერთ-ერთ ცნობილ ადამიანთან, ეს არის ლავრენტი ბერია. ზუსტად მისი ბრძანებით მოხდა ამ დიდი ქარვასლის დანგრევა, იმის მიზნით, რომ გაფართოებულიყო აღნიშნული თანამედროვე თავისუფლების მოედანი. ორადორი რამ შემოგჩა აღნიშნული შენობიდან თანამედროვე თბილისში. ეს არის ერთი სართული, რომელიც არის დამარხული თანამედროვე თავისუფლების მოედნის ქვეშ და ორი გრიფონი, რომელსაც დღეს თბილისელები ხედავენ თანამედროვე საკრებულოს შენობის წინ. IDFI მეტროსადგურ ახმეტელის ტენდერში შესაძლო გარიგება გამოავლინა. ორგანიზაციამ მეტროსადგურის ტენდერი შეისწავლა და გამოთქვამს საფუძვლიან ეჭვს, რომ ტენდერში მონაწილე კომპანიები დამბა და თქვენთვის აწუკვე ცნობილი ყვარელ რემ შენი მათ ხელოვნურად გაზარდეს წინადადების ფასი და შემდგომ გაინაწილეს თანხა, რის საფუძველზეც გააკეთეს დასკვნა არასამთავრობო ორგანიზაციაში. დეტალურად ამას უკვე გიორგი ლომთაძესთან ერთად განვიხილავთ. გიორგი გახლავთ IDFI-ის ანალიტიკური მიმართულების ხელმძღვანელი, მე მას მივესალმები საქმიანი სტუდიაში დილა მშვიდობის. გიორგი, რის საფუძველზე დაიწყეთ ეს შესწავლა და თქვენი ინსპირაცია შემთხვევით ყვარელ რემ შენი ხომ არ გახდა და ის უბედური შემთხვევა, რომელიც ვარკეთილის მეტროსადგურში დაფიქსირდა. დიახ, თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ვარკეთილის მეტროს ტენდერში ჩავიხედეთ. ნახეთ, რომ ყვარელ რემ შენი მხოლოდ ერთი მონაწილე იყო და ეს კომპანია იყო და შემდგომ უბრალოდ სხვადასხვა მედია საშუალებებში გავრცელდა, რომ ეს კომპანია ასევე მონაწილეობდა სხვა ტენდერში და რეალურად იქ დისკვალიფიკაცია მიიღო, მაგრამ შეასრულა ეს სამუშაო, ეს ახმეტელის მეტროს შემთხვევაში. დაინტერესდი თუ საიდან შეიძლება ყოფილიყო ეს საერთოდ გაგებული, იმიტომ რომ თუ იქნებოდა შესრულებული ეს ხელშეკრულება, ქვეკონტრაქტის სახით იქნებოდა, რადგან თვითონ ვერ გაიმარჯვა ხო ამ კომპანიამ. საქართველოს ელექტრონულ სისტემაში კი ძირითადი ხელშეკრულებები დევს, მიღწევების აქტები დევს, მაგრამ არ არის ქვეკონტრაქტები.
და შემდგომ ის მედია საშუალებები, რომლებმაც გამოაქვეყნეს, რომ მათ იციან დანამდვილებით, რომ ეს მოხდა, ვკითხეთ თუ სად ქონდა თქვა ეს ინფორმაცია, ჩვენც მე გადავამოწმეთ და მართლაც რომ გამოცდილების მითითება აუცილებელი არის ასეთი ტიპის ტენდერებში და სხვა ტენდერში უკვე ყოველ რემშემა მიუთითა ის მიღწევების აქტები და ის ხელშეკრულებები, რომელიც გაფორმებული ქონდა შვპს დამბასთან. ანუ შემთხვევით გამოჩნდა იმის დასტური, რომ რეალურად ფაქტობრივად 100% სამუშაოსი საკუთარ თვითონ გასცეს ინფორმაცია რეალურად. კი, ფაქტობრივად ესე აღმოჩნდა. სავარაუდოდ აქ კიდევ ერთხელ ახსენებ, რომ ეს ჩვენ გვიწერენ, რომ ეს შესაძლო გარიგება არის, აქ შეიძლება ბევრი დამთხოვება იყოს, უბრალოდ შედარებით საეჭვოდ ჩანს, როდესაც ორი კომპანია მონაწილეობს, ერთმა დაბალი ფასი დააფიქსირა, მეორე მაღალი. ერთი დისკვალიფიკაციას იღებს ტექნიკური დოკუმენტაციის გამო და ეს ძირითადად მოხდა ფასების ცხრილის არასწორი შევსების გამო. ერთხელ დააზუსტებინეს, შემდგომ გამოასწორეს ის შეცდომა, მაგრამ სხვა შეცდომები დაუშვეს ამ ფასების ცხრილში. რაც საეჭვო არის, იმიტომ რომ ეს დისკვალიფიკაციის წყარო არის, რომ ისინი გამოვარდნილი იყვნენ, გადავიდა უფრო ძვირიან კომპანიაზე ტენდერი, მათაც დააზუსტეს ინფორმაცია, მოიგეს და შემდგომ იმავე დღეს, როდესაც გააფორმეს ხელშეკრულება შვპს დამბასთან სატრანსპორტო კომპანიამ, დამბამ მეორე კომპანიასთან ქვეკონტრაქტი გააფორმა, ხო? თითქოს ყველაფერი წინასწარ დაგეგმილი იყო. ამას თითქოს და ესე მიუთითებს. კიდევ ერთი გამამყარებელი არგუმენტი ის არის, რომ სხვაგვარად რო აი ცოტა კრიტიკულად რო შეხედოთ ახლა ამ საკითხს, ხო შესაძლებელია, რომ მაგალითად შვპს დამბას ამ შემთხვევაში პირადი მოგების მიზნით დაექირავებინა ნებისმიერი სხვა კომპანია, რომელიც უფრო იაფ თქვათ მომსახურებას თავაზობდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. სავსებით შესაძლებელი არის და ამიტომაც არის, რომ ქვეკონტრაქტირების რეგულირება არის შედარებით უფრო საჭირო, ანუ კანონმდებლობის დონეზე. საერთოდ ქვეკონტრაქტები არ არის პრობლემა, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის ჩართვის ძალიან კარგი საშუალება. უბრალოდ, როდესაც თქვათ წინასწარ არის ცნობილი და წინასწარ სავარაუდოდ ცნობილი იქნებოდა, რადგან იმავე დღესვე გააფორმეს ქვეკონტრაქტი ამ კომპანიასთან, მაშინ ერთობლივად უნდა შეეტანათ, ან წინასწარ გაცხადებული უნდა ყოფილიყო, ან ცოდნა მის შესახებ სატრანსპორტო კომპანიას, რომ თქვათ მონაწილეობას რომ მიიღებდა დამბა, მას ეყოლებოდა ქვეკონტრაქტი, რომელიც რაღაცა ნაწილ სამუშაოს შეასრულებდა, ხომ? მაგრამ თლიანობაში შეასრულებდა. ვალდებულება არ არსებობს. ერთადერთი რაც ქვეკონტრაქტის შესახებ ჩვენ კანონში არის, ეს არის მე-12 ბრძანება, რომლის ერთ-ერთი დანართი არის კითხვარი. ავსებს მაგალითად სატრანსპორტო კომპანიამ კითხვას ავსებს და იქ მითითებული არის კითხვა. იგეგმება თუ არა, თქვათ ლოტება დაყოფა ან ქვეკონტრაქტის გაფორმება ამ შემთხვევაში. თუ იგეგმება, მაშინ რა მოთხოვნები ექნება ამ ქვეკონტრაქტორს ასევე, ხომ? სულ ყველაფერს რო დავანებოთ თავი, თქვათ რაღაცა პრობლემა შეექმნა მაგალითად დამბას. კი ბატონო, თავიდან ეგონა ყველაფერს გააკეთებდა, მაგრამ შემდგომ ვერ ასრულებს. არ უნდა რომ ეს დაიკარგოს ის, იმიტომ რომ შეიძლება შავსეაში მოხდეს უარსვეთყვის ხელშეკრულების მოწერაზე. იცოდა რომ ეს კომპანია მეორე არის, კარგით მოაწერა მასთან ხელი, მაგრამ აქ მეორე პრობლემაც არის ის, რომ ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ, ხო? ანუ გამჭვირვალობის საკითხზეც არის საუბარი, იმის მიხედვით რომ მაქსიმალურად უზრუნველყოფილი არის ხელშეკრულების და მიღება-ჩავრების აქტების გამჭვირვალობა, ქვეკონტრაქტების შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით. სრულად შემთხვევით გავიგეთ. ხარვეზია და არა თქვათ უყურადღებობა, შესაძლოა გარიგება. მეგონი ცოტა მეტია ვიდრე ხარ. იცით, ჩვენ ვამბობთ რომ ამით პროკურატურა უნდა დაინტერესდეს, იმიტომ რომ აშკარად ჩანს кейსით. კი, ამ кейსით, იმიტომ რომ ჩანს, რომ შესაძლოა გარიგება მოხდა, იმიტომ რომ აშკარად შეასრულა მიღება-ჩაბრების აქტებით ჩანს და კონტრაქტით ჩანს, რომ ყველაფერს აკეთებდა ყვარელრემშენი და 30000 წაიღო უბრალოდ დამბამ და რისთვის წაიღო? ანუ 30000 ხო თავიდან რაც შესთავაზა ფაქტობრივად ყვარელრემშენმა, იმაზე 2000 ლარით მეტი გამოვიდა. და რატომ ეს 30000 ლარი აზე იხარჯება? ლოჯისტიკური ცენტრი ხო არ არის ეს შვპს დამბა? შეიძლება ასე იყოს და ეს რაც თქვენთვით რომ უბრალოდ შემოსავლის წყარო შეიძლება ყოფილიყო დამისთვის, ესეც შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ფაქტობრივად არის ბიუჯეტის კიდევ ერთ ბიუჯეტი და ნაწილობრივ, ხო? დავაზუსტებ ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ჩანაწერს, არსებობს თუ არა თუ ეს კონკრეტულ ტენდერებში ცალკეულად გაიწერება, რომ ქვეკონტრაქტორები თუ კი ისინი არიან შავსეაში მოხვედრილები ან სხვა რაიმე შეზღუდვა არსებობს რომელიმე ტენდერთან დაკავშირებით, არ შეიძლება იყვნენ. ანუ ამით კანონი დაირღვა, თუ არ დაირღვა, თუ ეს უბრალოდ ის თქვათ ასე თქვათ შავი ხროლები გამოიყენა შვპს დამბამ იმისათვის, რომ რეალურად სარგებელი ენახა. უფრო მეტად შავი ხროლის გამოყენება, იმიტომ რომ ყვარელრემშენი უკვე აღარ იყო შავსეაში, მას შემდეგ როდესაც რეესტრიდან ამოიღებენ მას, ერთი წელი გასული იყო. ერთი თვე იყო გასული ზუსტად ამ ამოღებიდან, მას შეეძლო თავისუფლად მიიღო მონაწილეობა ნებისმიერ ტენდერში. ანალიზში გარღვევა არავითარი არ არის, ყველაფერი კანონის მიხედვით მოხდა, ზუსტად მაგას ვამბობთ, რომ კანონის მიხედვით რომ მოხდა ასეთი შემთხვევა და ეს ერთი უბრალოდ იმიტომ გახმაურდა, რომ ვარკეთილში მოხდა ტრაგედია. შეიძლება ასეთი ბევრი იყოს და იმის გარდა რომ კომპანიებს შორის გარიგებების საფუძველი შეიძლება გახდეს,
ასევე შეიძლება კორუფციის წყაროც იყოს. მაგალითად, რას გულისხმობ? თუ იმ შემთხვევაში თუ ტენდერის გამოცხადებელი სატენდერო კომისიაში ვინმეს აქ კომპანია სიტყვაზე ვერ მიიღებს მონაწილეობას ტენდერში, იმიტომ რომ ინტერესთა კონფლიქტი არის. მაგრამ ქვეკონტრაქტორად შეიძლება მერე გაიფორმოს იმ კომპანიამ, რომელიც გაიმარჯვებს, ხო? ვალდებულება გამოქვეყნების არ არის. ასეთი გამოქვეყნების ვალდებულება არ არის, იმის მიუხედავად, რომ უნდა იცოდეს აუცილებლად ეს კონტრაქტებში სტანდარტულად წერია ხოლმე, რომ უნდა იცოდნენ ქვეკონტრაქტი გაფორმდება თუ არა და მერე თანხმობა ჭირდება შემსყიდველის ძირითად კონტრაქტორთან. ანუ თავისი არსით სატრანსპორტო კომპანია მიცოდა. თანხმობა ქვეკონტრაქტის არსებობაზე თუ ქვეკონტრაქტორის კონკრეტულად ქვეკონტრაქტორის არსებობაზე და ან კონკრეტულად კომპანიაზე უნდა. თანხმობა წესით არიგით ხელშეკრულებების მიხედვით იმაზე იდება, არის თუ ანუ შესაძლებლობა არის ექნება თუ არა კომპანიას რომ ქვეკონტრაქტი გააფორმოს. თანხმობა მოწერილი არის, ამის მერე რა ხდება, თქვა ვინმე კვალიფიკაციას ამოწურებს. ანუ ჩემი კომპანია გიგის კომპანია თქვენ კომპანია არ აქვს მნიშვნელობა. ეს უკვე შიდა თქვა ამ ტენდერის გამოცხადებელის პრეროგატივა არის და მალმა გადაწყვეტს ენდობა თუ არა ამ კომპანიას. არის თუ არა ეს კორუფციული რისკების მატარებელი? კი, ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი. ნამდვილად არის, იმიტომ რომ საქართველოს კანონმდებლობა ძირითადად ყველაფერს არეგულირებს, საკმაოდ მოწინავე კანონმდებლობა და ელექტრონული სისტემად ითვლება ზოგადად სოფლიოში, მაგრამ აი ეს ქვეკონტრაქტის ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ ჩავარდნაის და ჩვენ 2014 წლიდან ვამბობთ, რომ მნიშვნელოვანია რომ ქვეკონტრაქტებიც იტვირთებოდეს. ასევე იტვირთებოდეს რას ასრულებს მაგალითად ქვეკონტრაქტორი, მიიღება ჩავარების აქტები, თქვათ, ასევე აიტვირთოს და პირდაპირ გადარიცხვები შეიძლება მოხდეს, მაგალითად, არა ამ შემთხვევაში დამბას თუ მისდიოდა თანხა, შეიძლება ქვეკონტრაქტორზე პირდაპირ გადარიცხულიყო, რომ უფრო ჩანდეს ვინ რა გააკეთა. აქ ჩანდა რომ ყველაფერი გააკეთა პარალელრემშენმა და უბრალოდ გაუგებარია მაშინ რა თუნდოდა შოპოსა დამბას მონაწილეობის მიღება ამ ტენდერში თუ არაფერს არ გააკეთებდა. ბიზნესური გადმოსახედანაც მინდა ვიკითხო, რა თუნდოდა შოპოსა დამბას რომ ყველაფერი სხვა კომპანიას გააკეთებინა და რამდენად ენდობოდა ამ კომპანიას, იმიტომ რომ რეალურად თუ კი რამე პრობლემები შეიქმნებოდა, მას პასუხისმგებლობა მასზე იქნებოდა და მას ჰქონდა პერსპექტივა რომ ის მოხდრო იყო შავსიაში თუნდაც შეუსრულებელი სამუშაოს გამო. ჩვენ გადავამოწმეთ ასევე მანამდე ყოფილა თუ არა შემთხვევა რომ დამბასა და პარალელრემშენს შორის ყოფილიყო რამე გარიგებები, ეგეთი არ ყოფილა. ანუ ეს შეიძლება პირველი შემთხვევა იყო, შეიძლება ერთჯერადი შემთხვევა იყო, მაგრამ ფაქტია რომ მენდობოდა შოპოსა დამბა, იმიტომ რომ გამოცდილებას, რასაც ითხოვდა სატრანსპორტო კომპანია, დამბა ასევე აკმაყოფილებდა, ისე ვერ გაიმარჯვებდა. ასე რომ იქ ყველაზე რეალური ვარიანტი არის, რომ წინასწარ შეიძლება გარიგება მოხდარიყო, ამ პროცესში შემდგომ გარიგება მოხდა. შეიძლება დამამ გადაიფიქრა გაკეთება, მაგრამ არ უნდა და შავსიაში მოხვედრა და იცოდა რომ აი მეორე პრეტენდენტს შეეძლო რაღაცის გაკეთება ნაკლებ ფასად და მეც თანხა დამრჩებოდა. ესეც რომ ყოფილიყო, ხომ? ეს ხომ არის ტექნიკურად ხელოვნურად გაზრდილი ფასი. მაშინ, როდესაც 457.000-ად შეიძლება და ყოფილიყო, 523.000-ად განხორციელდა. ისე გამის რომ 459.000 ლარს წაიღებდა პარალელრემშენი და დანარჩენს დაიტოვებდა არა ფაქტობრივად ესე გამის რომ არაფერში დაიტოვებდა შოპოსა დამბა. ასე რომ ეს ჩვენი აზრით არის ბიუჯეტის არეფექტიანი ხარჯვის ერთ-ერთი მაგალითი. თან ყველაფერთან ერთად, როდესაც დაფიქსირდა, ანუ იქ რაუნდები ხო არის, 3 რაუნდი არის, როდესაც ფასებს აკლებენ. არც ერთმა პრეტენდენტმა არ დააკლო ფასი არც ერთ რაუნდზე. შეიძლება არ უღირდათ მაგრამ მაინც მე რადგანაც გარიგება მოხდა და ქვეკონტრაქტი გაფორმდა, ესეც შეიძლება მიანიშნებდეს იმაზე, რომ რაღაცა მხრივ წინასწარ იყო შეთანხმებული, მოდი ფასები არ დავაკლოთ და გავინაწილოთ. თუ გაქვთ ინფორმაცია ამ შეპესების დაფუძნებლებზე, რაიმე კავშირზე, მათ შორის ერთმანეთთან და ასე შემდეგ, რომ წინასწარ გამოკვლეული იყო ამას ნეტგაზეთი, ტაბლა და სხვაებიც ცდილობენ რომ ენახათ რაიმე კავშირი იყო თუ არა მათ შორის, იმას მე რაც გახმაურდა ეს. არავითარი კავშირი არ არის, ჩვენს გადავამოწმეთ, როგორც გითხარით, არც მანამდე არ ქონიათ ასეთი შემთხვევა, რომ ერთად ყოფილიყვნენ ტენდერში და რაღაცა გარიგების ეჭვი ყოფილიყო. არავითარი ესეთი ნათელი კავშირი არ ჩანს. ამ დასკვნის უკაცრავად ამ ანალიტიკის და შესაბამისად რომელსაც ამაზე ცოტა ბოლოსკენ უკვე შემდეგი ნაბიჯები რა თქვენ მიმართეთ გენერალურ პროკურატურას? ჩვენ ჯერჯერობით ეს ოფიციალური მიმართ არ გავაკეთებია, მოწოდება იყო პროკურატურას რომ ეს ახმეტელის მეტროს საქმეში შეაიხედონ, წესდარგით შეჩერებული არის ახმეტელის მეტროს შესრულება. ჩვენ ნახეთ თითქმის ყველა მეტროსადგურის ის გააჩერა. გააჩერა და რომ შიგნით დეტალური ჩახედვა მოხდეს და რაღაც საერთო გარემოებები თუ იყო ამის დადგენა მოხდეს. პროკურატურამ ამ კონკრეტულ ფაქტებს უნდა მიაქციოს უფრო მეტად ყურადღება, რომ ფასის კლება არ მოხდა, შემდგომ იმავე დღეს კონტრაქტი გაფორმდა, რეალურად სამუშაო შეასრულა ერთმა კომპანიამ, რომელიც დისკვალიფიცირებული იყო რაღაც მხოლოდ ტექნიკური ხარჯის გამო, რომ მას არ ეწერა სწორად ხელფასის ცხრილში რაღაც ციფრი
მაშინ როდესაც მანამდე სწორად ქონდა, როდესაც დაზუსტება მოთხოვეს, ასე რომ ეს გარემო აუცილებლად მიუთითებს იმაზე, რომ ღირს ამ ტენდერში ჩახედო ნამდვილად ღირს. გიორგი, ხომ არ მიგაჩნიათ, რომ უპრიანი იქნებოდა, რომ აღნიშნული დასკვნა თავისი რეკომენდაციებით ასევე გადაეგზავნოს გენერალურ აუდიტორსაც? ნამდვილად თქვენ რამდენიმე შეიძლება აუდიტის სამსახური ერთ-ერთი ის უწყება, რომელსაც შეუძლია დეტალურად მოიძიოს ინფორმაცია აბსოლუტურად ყველაფერზე, კონტრაქტებით, ქვეკონტრაქტებით, დამადასტურებელი დოკუმენტაციით, ყველა ვალდებულია რომ მიაწოდოს ამ ინსტიტუტს დოკუმენტაცია, ასე რომ ნამდვილად შეიძლება აუდიტის სამსახურმა ჩაიხედოს სატრანსპორტო კომპანიის შესყიდვებშიც და აუდიტი ჩატარდეს. და საბოლოო ჯამში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქ ეს ძალიან კარგი მაგალითი არის იმის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქვეკონტრაქტების შესახებ ინფორმაცია იყოს საჯარო და საკანონმდებლო დონეზე ზოგადად ქვეკონტრაქტორის ცნებაც იყოს დარეგულირებული არც ძირითად კანონში, არც მე-12 ბრძანებაში, რომელიც ელექტრონულ ტენდერებს არეგულირებს, იქ არ არის ქვეკონტრაქტორის ცნება როგორც ასეთი. გაწერილი. დიახ. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი ლომთაძე, IDFI-ის ანალიტიკური მიმართულების ხელმძღვანელს. ძალიან საინტერესო ანალიტიკაზე ვისაუბრეთ მორიგზე, რომელიც IDFI მომზადდა. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე სარეკლამო ბლოგზე და შედარებით გრძელვადიან ამინდის პროგნოზზე და შემდეგ უკვე ჩვენს რეპორტიორებთან ერთად დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა საქართველოს საგარეო ვაჭრობის 2017 წლის წინასწარი მონაცემები გამოაქვეყნა. კვლევის ზოგადი ტენდენციის მიმოხილვაზე მარიამ ადამია მუშაობდა და დეტალურად გაგვეცნობს ახლა საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებს ევროკავშირში ძირითად სავაჭრო პოზიციებს, საქონლის დასახელებებს და ღირებულებებს მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა 2017 წელს საქართველოს საგარეო ვაჭრობის მოცულობამ წინასწარი მონაცემები 10 მილიარდ 7 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 13.8%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 2 მილიარდ 728 მილიონ დოლარს, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 979 მილიონ დოლარს შეადგენს. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წელს 5 მილიარდ 251 მილიონი დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59% შეადგინა. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 2 მილიარდ 63 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 24.5%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. მარიამ, ასევე საქსტატის მონაცემებზე დაყრდნობით ჩანს, რომ 2017 წელს საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 2 მილიარდ 854 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა ჯამში, რაც წინა წლის მაჩვენებელზე რეალურად 2%-ით მეტი გამოდის. ანა, გეთახმები, აქედან ექსპორტი 656 მილიონი დოლარი იყო, რაც 13%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით, ხოლო იმპორტმა 2 მილიარდ 197 მილიონი დოლარი შეადგინა. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ევროკავშირის
ევროკავშირის ქვეყნების წილმა 26.6% შეადგინა, გარდა ამისა ევროკავშირის ქვეყნებზე მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 29.5%. და ვინ სახელდება მაინც ანუ რომელი ქვეყნები საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო ქვეყნებს შორის? გიორგი 2017 წლის უმსხვილეს სავაჭრო ქვეყნებს შორის ევროკავშირიდან დასახელდა გერმანია, რომელიც მე-7 ადგილზე მოხვდა, ბულგარეთი და ასევე იტალია მე-9 და შესაბამისად მე-10 პოზიციებზე. გერმანიაში განხორციელებული იმპორტის ოდენობა 45.361.000 დოლარი შეადგინა, იმპორტმა კი 423.330.000. ბულგარეთში 178.827.000 დოლარის ექსპორტი და 155.551.000 დოლარის იმპორტი განხორციელდა. რაც შეეხება იტალიას, ექსპორტის ღირებულება აქ 69.278.000-ია, ხოლო იმპორტის 217.299.000 ამერიკული დოლარი. მარიამ, რა არის ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტირებული, იმპორტირებული უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფების მაგალითის პირველი ხუთეული, იმიტომ რომ არის ეს განსაკუთრებით საინტერესო იქნება. დიახ, ანა, მაგალითად გერმანიაში ხორციელდება თხილისა და კაკლის, ხის, ხილისა და ბოსტნეულის წვენების დაფქული ფქვილის, დაკონსერვებული ნაყოფისა და მცენარეების ნაწილების ექსპორტი, რაც შეეხება იმპორტს, ძირითადად შემოდის მსუბუქი ავტომობილები, სამკურნალო საშუალებები, სატვირთო ავტომობილები, ხელსაწყოები და მოწყობილობები მედიცინაში ან ვეტერინარიაში გამოსაყენებელი. ბულგარეთში გადის მადნები და სპილენძის კონცენტრანტები, მინერალური ან ქიმიური სასუქები, ნარჩენები და სპილენძის ჯართი, ნედლი ნავთობი და ფეროშენადნობები. რაც შეეხება იმპორტს, მთავარი სასაქონლო პროდუქტია ნავთობი და ნავთობპროდუქტები, აქაც სამკურნალო საშუალებების საქონელი, ატრაქციონებისათვის, მანქანები, სასმელების წარმოებისათვის და ავტოგრეიდერები. და ბოლოს იტალიაში ხორციელდება თხილისა და კაკლის, ნავთობისა და ნავთობპროდუქტების, ასევე ქალისა და კაცის პალტოებისა და ლაბადების ექსპორტი, ხოლო იმპორტზე შემოდის ცენტრალური გათბობის ქვები, პულტები, ონკანები, ფეხსაცმლის რეზინები, ტყავის მასალები, ტუმბოები და ვენტილატორები. იცოდი იტალიაში კაცის, ანუ მამაკაცის და ასევე ქალბატონების პალტოებისა და ლაბადების ექსპორტს რო აკეთებდით? არა. კიდევ უფრო მეც გაიგებთ, ხვალ უფრო პროლოგიდან, როცა მარიამი ცოტა მეც მომიზადებს მათ შორის სხვადასხვა ქვეყნებთან დაკავშირებით და ვეცდები, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტად პროლოგში გაიშალოს. დეტალები მაინც და ძალიან საინტერესოა დაწყებული მოლაპარაკებების ფონზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გამოწვევები არის ქართული კერძო კომპანიებისთვის. მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს უკაცრავად პირიქით მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში მოცულობებს და ამ კომპანიის სიდიდეებს და შესაბამისად ჩვენ არ ვისაუბრებთ მხოლოდ მსხვილ კომპანიებზე, რომლებიც შედარებით კონსტრუირებულები არიან როგორც მენეჯმენტის, ასევე საწარმოო სიმძლავრეების თვალსაზრისით. რეალურად მთავარი სიკეთეები აქ მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებმა უნდა ნახონ, თუმცა არსებობს ბევრი ობიექტური წინაპირობაც, რაც უშლის მათ ხელთ ივაჭრონ ამ მეტად მნიშვნელოვან ბაზარზე, რომელსაც ევროკავშირის ბაზარი ჰქვია. სწორედ ამ დეტალებზე გსურს საუბარი და ეხლა პირდაპირ ეთერში გვერდება მარიამ გაბუნია. იგი ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. მე მას მივესალმები. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და წარმატებულ დღეს უსურვებ. მოგესალმებით, კაპიტან მარიამ. მარიამ ადამიან, ჩვენმა ჟურნალისტებმა 2017 წელი პრაქტიკულად შეაჯამა. მე მინდა თქვენ კითხოთ წინა წლის შედეგებიდან რისი გამოყოფა შეგიძლიათ, რაც 2018-ში იქნება მნიშვნელოვანი ასევე გამოწვევა და ვისაუბროთ 2018-ის გეგმებზე. ვფიქრობთ თუ არა, რომ ის სტატისტიკა, რომელიც გასულ წელს შედეგად მივიღეთ, შესაძლოა შეიცვალოს თუნდაც დასახელებების მიმართულებით, რაც იყო ქართული პროდუქტის, თქვათ ევროპის ბაზრის ყველაზე აქტიურად გატანადი პროდუქტი. რაც შეეხება წლევანდელი წლის მონაცემებს, როგორც თქვენ სიუჟეტში უკვე აღნიშნეთ, ძალიან სასიხარულოა, რომ ევროკავშირთან ექსპორტის 13%-იანი ზრდა გვაქვს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის ბაზარზე გამოჩნდა ახალი ქართული პროდუქტი, რომელიც მზარდი მოთხოვნით სარგებლობს. მაგალითისათვის შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითად ქართული ჩირი, რომელიც მხოლოდ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედების შემდეგ გამოჩნდა ევროკავშირის ბაზარზე და მაგალითად წლევანდელი
დღევანდელი წლის მაჩვენებლებით უკვე 21%-იანი ზრდა გვაქვს ამ პროდუქციის მიმართულებით. ასევე ახალი პროდუქტი არის მაგალითად ცხოველების ავეჯი, რომელიც ასევე პირველად თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედების შემდეგ გამოჩნდა და წელს უკვე 51%-იანი ზრდა გვაქვს ამ ცხოველების ავეჯის ექსპორტის მიმართულებით. ასევე გაზრდილი არის როგორც სასიხარულო გაზრდილია როგორც სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირში, ასევე სამრეწველო პროდუქციის ექსპორტი. და მინდა განსაკუთრებით აღნიშნო, რომ ზრდა 13%-იანი ზრდა ევროკავშირთან დაფიქსირდა იმის ფონზე, რომ ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პროდუქტი საექსპორტო, როგორიც არის თხილი, როგორც მოგეხსენებათ, წელს ცუდი მოსავალი ჰქონდა და მაგალითად თხილის ექსპორტი ევროკავშირში 63%-ით არის შემცირებული და სწორედ ამის ფონზე მაინც 13%-იანი ზრდა გვაქვს ევროკავშირთან ექსპორტის მიმართულებით და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება. გარდა ამისა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალი წლიდან უკვე ევროკავშირთან ჩვენს ევროკავშირსა და თურქეთს შორის დიაგონალური კუმულაცია ამოქმედდება, რაც შესაძლებლობას მოგცემს იმისა, რომ თურქეთიდან ექსპორტირებული სამრეწველო ნედლეულის საფუძველზე დამზადებული პროდუქტი უკვე თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე და ეს განსაკუთრებით ალბათ ჩვენი მოლოდინია, რომ გაზრდის ტექსტილის ნაწარმის ექსპორტს ევროკავშირის ბაზარზე, რადგან ამ მიმართულებით განსაკუთრებით ინვესტორები და ტექსტილის პროდუქციის მწარმოებლები განსაკუთრებით მოელიან ამ დიაგონალური კუმულაციის ამოქმედებას. ხავტო მარიამ, ერთი ესეთი კითხვა მაქვს რა, ჯამში რა აფერხებს ან რამ შეიძლება უფრო მეტად წაახალისოს ექსპორტის ზრდა ევროპულ ბაზარზე? აი თქვენ ძირითად გამოწვევად, რაზეც ყველას გვაქვს საზრუნი, რა მიგაჩნიათ 2018 წელს? ძირითად მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს აფერხებს ჩვენ ექსპორტს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევძლოთ და დავაკმაყოფილოთ ევროკავშირის სტანდარტები გარკვეული პროდუქციის მიმართულებით. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ ეხლა ჩვენ მაგალითად ვერ ვაკმაყოფილებთ განსაკუთრებით მაღალი რისკის პროდუქციის მიმართ ევროკავშირის მიერ წაყენებულ სტანდარტებს, ეხლა მაგალითად ვერ გადის ევროკავშირის ბაზარზე ხორცის პროდუქტები, ან რძის პროდუქტები და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმებს ვატარებთ და ეტაპობრივად გატარებული რეფორმების შედეგად ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ნელ-ნელა ახალი ცხოველური წარმოშობის პროდუქტის დაშვება მოხდა ევროკავშირის ბაზარზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ წელს ევროკავშირმა დაუშვა საქართველოსთან მაგალითად თაფლისა და შავი ზღვის თევზის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. ასევე გადის მაგალითად დამუშავებული ტყავი ევროკავშირის ბაზარზე, მატყლი. ეს არის პირველი ცხოველური წარმოშობის პროდუქტები, რომელიც გატარებული რეფორმების შედეგად დაიშვა ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით სულსათის უვნებლობის სფეროს მიმართულებით, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ძირითადი საექსპორტო პროდუქცია და მნიშვნელოვანი, რაც ჩვენს მოსახლეობას აღელვებს, სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაა და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ რეფორმებს ვატარებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული წარმოშობის პროდუქტი იქნას დაშვებული ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ უკვე ევროკავშირის კანონმდებლობას ამ მიმართულებით, მაგალითად, უკვე 72 საკანონმდებლო აქტთან ვარ დაახლოებული და ეს მუშაობა გრძელდება ყოველწლიურად, ასევე 2018 წელსაც ჩვენ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ კიდე ახალი პროდუქტები გამოჩნდეს ევროკავშირის ბაზარზე. ხავტო მარიამ, არ მიგაჩნიათ, რომ ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორი მაინც არის საწარმო სიმძლავრეების არ ქონა შესაბამის ბიზნესებში, რაც მათ ასე ვთქვათ სტაბილურ მიწოდებას აფერხებს. მათ შეიძლება ერთის მხრივ ყავდეთ ევროპაში პარტნიორი, კი ბატონო, მაგრამ მეორეს მხრივ ქართული ბიზნესის დიდი ნაწილი არ არის იმგვარად კონსტრუირებული, რომ მათ ამ ყველაფრის მიწოდება ცხადია მეუგულისხმობ იმ ასე ვთქვათ პროდუქციას, რომელიც სტანდარტში ჯდება, აქ არ არის საუბარი რძის პროდუქცია ან ხორცზე ამ ეტაპზე და ეს არის რეალურად ერთ-ერთი ყველაზე მეტად შემოფერხებელი განსაკუთრებით საშუალო ზომის ბიზნესებისთვის. დიახ, დაგეთანხმებით, მართალია, რომ ჩვენი ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორი ასევე ის არის, რომ სამწუხაროდ საქართველოს პატარა ქვეყანა არის, სანედლეულო ბაზაც ასევე მწირე არის და შესაბამისად ერთგვაროვანი პროდუქტის დიდი რაოდენობით მწარმოებლები, როგორც ასეთი ძალიან ცოტა გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ამიტომ მთავრობა ახორციელებს სხვადასხვა პროგრამებს იმისათვის, რომ შევძლოთ ერთგვაროვანი პროდუქციის წარმოება და შეუფერხებელი მიწოდება ევროკავშირის
ევროკავშირის ბაზრისათვის. ამისათვის ერთი მიმართულება არის ის, რომ მთავრობა ევროკავშირის დაფინანსებით და დახმარებით ასევე ხელს უწყობს კოოპერატივების შექმნას და ამ კოოპერატივებში, რადგან კოოპერატივებში გაერთიანებულმა ფერმერებმა ერთობლივი ძალებით შეძლონ ერთგვაროვანი პროდუქტის მიწოდება, სტაბილურად მიწოდება წლის განმავლობაში ევროკავშირის ბაზრისათვის მაგალითად. გარდა ამისა, მე დაგეთანხმებით, რომ სიმძლავრეების და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობაც არის ჩვენს ქვეყანაში და ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ. მაგალითად, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქოლგის ქვეშ არის სააგენტო აწარმოე საქართველოში, რომელიც სხვადასხვა პროექტებს ახორციელებს სწორედ იმისათვის, რომ მეწარმეებს, განსაკუთრებით ჩვენ ფოკუსირებული ვართ ინდუსტრიული პროდუქციის წარმოებასა და ექსპორტზე, აი ამ მიმართულებით უწყობს მეწარმეებს ხელს. ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქოლგის ქვეშ არის სპეციალური სააგენტო, რომელიც ასევე სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებულ მეწარმეებს უწყობს ხელს იმისათვის, რომ მათ აწარმოონ და ვთქვათ ევროკავშირის და სხვადასხვა ბაზრებზე გაიტანონ ეს პროდუქტი. ქაოტა მარიამ, სტრატეგიასთან ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირი თვითონ დიახ, გისმენთ? ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირი თვითონ ძალიან აქტიურად გვეხმარება მიმართულებით. არსებობს ესეთი პროგრამა DCFTA Facility, რომლის ფარგლებშიც ევროკავშირი ბანკების მეშვეობით, EBRD-სა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისა და საინვესტიციო ბანკის მეშვეობით კომერციულ ბანკებს აძლევს შეღავათიან კრედიტებს იმისათვის, რომ მერე მათ ადგილობრივი მეწარმეებზე გასცენ შეღავათიანი კრედიტები და ეს კომპონენტი აგრეთვე გრანტსაც ითვალისწინებს 15%-ის ოდენობით. ქაუტა მარიამ, ორი კითხვა მინდა დაგისვათ, სანამ დაგემშვიდობებთ. ერთი, სტრატეგიაზე როდესაც საუბრობთ, რა წილი მიგაჩნიათ, რომ უნდა იყოს საინფორმაციო ნაწილი, დაფინანსების ნაწილი ან საკანონმდებლო ცვლილებების ნაწილი, რომლითაც ხელს შეუწყობს ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო და შესაბამისად მთავრობა კერძო ბიზნესებს იმისათვის, რომ მათ შეძლონ ევროკავშირის ბაზარზე გასვლა და შესაბამისად ფეხის მოკიდება. როგორ ყოფთ, ანუ რა პროცენტულად შეიძლება ან წილობრივად გადანაწილდეს ამ შემთხვევაში სახელმწიფო უწყებების როლი? რამ თუ სწორად გავიგეთ თქვენი კითხვა, ანუ მეწარმეების ინფორმირებულობის კუთხით რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ ამ მიმართულებით. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, მათ შორის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, რომელიც არის ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესაქმების კოორდინატორი ქვეყანაში და ამ მიმართულებით განხორციელებული რეფორმების, ჩვენ ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს სამოქალაქო საზოგადოებასთან, განსაკუთრებით ბიზნეს წრეებთან და ევროკავშირის დაფინანსებით და პრემიერის ინიციატივით ჩვენ წინა წელს დავიწყეთ მრგვალი მაგიდების ფორმატში ბიზნესებთან შეხვედრა რეგიონებში, არა მარტო თბილისში. ჩვენ ხვდებით ბიზნესებს, ვისმენთ მათ პრობლემებს, თითოეულ რეგიონში ვიყავით უკვე ჩასული და წელს უკვე შემაჯამებელს ალბათ თბილისში გავაკეთებთ, სადაც შეჯამება მოხდება იმ პრობლემების, რომლებიც კონკრეტულ რეგიონში კონკრეტულმა ბიზნესებმა დასვეს და ჩვენ ამ მიმართულებით ბიზნესებს შეთავაზებთ კონკრეტულ მექანიზმებს, როგორ უნდა გადაწყდეს თუ ეს შესაძლებელია მათ მიერ დასმული პრობლემები. და კიდევ ერთი, თქვენ კონკრეტული რიცხვები დაასახელეთ გასული წლის შედეგებიდან გამომდინარე, თხილიც ახსენეთ და მეთხრეთა ასოციაცია აღნიშნავს, რომ წელს მოსავალი ბევრად უკეთესი უნდა იყოს. თუ გაქვთ თქვენ საპროგნოზო მაჩვენებელი, ჯამური რა შეიძლება იყოს 2018-ში ევროკავშირის ბაზარზე ქართული პროდუქციის გატანის? თუნდაც ზრდის პროცენტული მაჩვენებელი. ძალიან რთული არის წინასწარ ხა იმის თქვა 2018-ში როგორი რა რაოდენობის პროდუქტს გავიტანთ ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ არსებული ტემპი შენარჩუნდება და კიდევ უფრო გაიზრდება. ერთიც და ამითი დაგემშვიდობებით ქაუტო მარიამ, თქვენი აზრით, აი რა არის ის ნიში, რომელიც ქართულმა პროდუქციამ უნდა დაიკავოს ევროპულ ბაზარზე? მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენ უკლებლივ ყველა მიმართულებით უნდა მივენდოთ, მაგრამ მე მაინტერესებს სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში მთავარი უწყების პოზიცია არის თუ არა ამაზე ნაფიქრი და გაქვთ თუ არა ამასთან დაკავშირებით მოსაზრებები?
დიახ, რა თქმა უნდა, ამაზე ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ. როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოს პატარა ქვეყანაა და სანედლეულო ბაზა მწირი გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ ვერ ვიქნებით რომელიმე კონკრეტული პროდუქტის მასიური მწარმოებლები, თუმცა ეს შეიძლება ღვინოზე ითქვას და თხილზე, რომლის გარკვეული რაოდენობის ექსპორტს ვახორციელებთ, მაგრამ დანარჩენ პროდუქციაზე თქვენ დაგეთანხმებით, რომ რაღაც ნიშური ბაზარი უნდა მოვძებნოთ, როგორც ევროკავშირში, ასევე სხვა ქვეყნებში და აი ეს ბაზარი დავიკავოთ. ამ მიმართულებით მაგალითად ჩვენ აქტიურად მუშაობთ და კონკრეტული პროდუქციისათვის ალბათ საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, რომ ისეთი ნიშური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების ბაზარზე შევიდეთ და ეს ნიშური არეალი დავიკავოთ და ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ. ბატონო მარიამ, ხდება თუ არა ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გამოყენება? ესეც ხო საინტერესო ნიშაა, რითიც შეიძლება საქართველოს დააინტერესოს ევროკავშირი, რომ მოიზიდოს იქაური მწარმოებლები, ვისთვისაც ჩინეთი მიმზიდველი ბაზარია და ესე მოხდეს პროდუქციის ექსპორტი საქართველოსთან. რა თქმა უნდა, ჩინეთთან როგორც მოგეხსენება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მხოლოდ 1 იანვრიდან შევიდა ძალაში. შესაბამისად, ეხლა ჯერ შედეგებზე ლაპარაკი ცოტა დაადრევი იქნება ჩემის აზრით. შედეგებზე არა, გეგმებზე, ანუ ხო პარალელურად მიმდინარეობდა მუშაობა, მაგრამ რაც გეგმებს შეეხება, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით ძალიან აქტიური ზრდა გვექნება ექსპორტის მიმართულებით, უკვე გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა გარკვეული პროდუქტების ექსპორტის მიმართულებით ჩინეთის ბაზარზე, განსაკუთრებით მაგალითად მე გამოვყავდი ღვინოს, მაგალითად ღვინის ექსპორტის კუთხით ჩინეთი უკვე ჩვენი მეორე ადგილზე არის პარტნიორი. ევროპელი მწარმოებლები დაინტერესდნენ უკვე საქართველოში რამის გაკეთებით ჩინეთში საექსპორტოდ? ეს ისო ქართულ წარმოებებზე ვსაუბრობ. ჯერჯერობით ევროპელი ბიზნესების დაინტერესება ამ ხრივ ჩემის აზრით იქნება, მაგრამ ეხლა მე კონკრეტულ შედეგს ვერ გვეტყვით ამ მიმართულებით, მაგრამ დიდი არის მოლოდინი, რომ თვითონ ჩინური ინვესტიციები შემოვა დიდი რაოდენობით ამ მიმართულებით, იმისათვის რომ ეს საქართველოს გამოყენებულ იქნას როგორც ჰაბი, იმისათვის რომ ჩინეთიდან, აზიიდან შემოვიდნენ აქ აწარმოონ პროდუქტი და შემდეგ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით გაიტანონ ევროკავშირის ბაზარზე და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აქ ქვეყანაში შეიქმნება ახალი საწარმოები, ახალი სამუშაო ადგილები და ეს სამუშაო ადგილების შექმნის დიდი სტიმული იქნება. მადლობა, გიერთებით ამ სურვილებში და იმედებში. მარიამ გაბუნიას ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი დრო არის, რომ უკვე საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვისთვის შოთას დაუთმოთ საქმიანი დილის ეთერი. შოთა რა ხდებოდა ამ უქმეებზე? ამბობდნენ, რომ კრიპტოვალუტები ისევ წამოვიდნენ კლუბში. სავალუტო ბირჟებზე ვისაუბრებ, პარასკევს შევაჯამებ მთელ კვირას კრიპტოვალუტების 2 დღე ძალიან ცოტა თან შაბათ-კვირას დიდი ვაჭრობა არ არის. თუმცა ისევ ვითარდება რა, ვთქვათ, არეალშიც ვიყავით და რა არეალშიც თქვით პარასკევს, რომ ბიტკოინი მოძრაობდა ჯერჯერობით კიდევ იქ მოძრაობს. რაც შეეხება სავალუტო ბირჟებს, გასული კვირა დოლარისთვის 15 თვის განმავლობაში ყველაზე წარმატებული იყო. გასულ კვირაში დოლარის ინდექსი პროცენტით და 45%-ით გაიზარდა. შეგახსენებთ, რომ 2 კვირის წინ ინდექსი 3 წლიან მინიმუმზე იყო. ამავდროულად ეს კვირა საკმაოდ турბულენტური გამოდგა საფონდო და ფასიანი ქაღალდების ბირჟებისთვის მთელი მსოფლიოს გარშემო. დოლარის გამყარების ერთ-ერთი მიზეზი ესეცაა, ფასიანი ქაღალდების ბირჟებზე დრამატული ძვრების დროს ინვესტორები უსაფრთხო ადგილს ეძებენ კაპიტალის დასაბინავებლად. ამავდროულად დოლარმა დასაყრდენი იპოვა კონგრესისა და პრეზიდენტი დონალდ ტრამპის მიერ ფედერალური ბიუჯეტის გეგმის მიღებაში, რამაც ფედერალური მთავრობა კრიზისს ააცილა. ერთი ღამე დახურულიც კი იყო მთავრობა. პარასკევს საფონდო ბაზარიც ოდნავ მომჯობინდა, თუმცა ბოლო შედეგების გათვალისწინებითაც 2 წლის განმავლობაში ასეთ დაბალ ნიშნულზე ბირჟები არ ყოფილა. გაყიდვების მძლავრმა ტალღამ Dow Jones-ის ინდუსტრიის საშუალო ინდექსი და Standard & Poor's-ის ხუთშაბათის
ბაზრის ბირჟაც ესე კორექციის ტერიტორიაზე გაუშვა. რამ განაპირობა ბაზრის ასეთი турბულენტურობა? თქვენ უკვე იცით, ხმება რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი რეფინანსირების განაკვეთის მოსალოდნელზე ჩქარა გაზრდას აპირებს, რაც ინფლაციის სამიზნე ნიშნულთან მიახლოებამ განაპირობა. ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრებთ 2 კვირის წინ ეთერში და კარგია რომ რეალურ რეჟიმში შეგვიძლია დაკვირვება სავალუტო ბირჟის გავლენაზე სხვა ბირჟებზე, საფონდო ბირჟებზე. წარმოგიდგენთ პარასკევის სავაჭრო დღის საბოლოო შედეგებს, რათა მიმდინარე კვირასაც მომზადებულები შევხვდეთ. დავიწყოთ ტრადიციული თავშესაფარი ვალუტებით, რომელსაც ინვესტორები არჩევენ გეოპოლიტიკურად და ზოგადად არასტაბილურ დროს. ხუთშაბათს გაიაფების შემდეგ დოლარი დასტაბილურდა იაპონური იენის მიმართ და 1 დოლარის ფასი 109 იენს აღწევს. რაც შეეხება მეორე ტრადიციულ თავშესაფარ ვალუტას, შვეიცარიულ ფრანკს, დოლარის ფასი პარასკევს ფრანკის მიმართ პროცენტის მე-13-ით გაიზარდა და 1 ფრანკის ფასი დოლარსა და 7.9 ცენტამდე შემცირდა. რაც შეეხება დოლარის ევროსთან მიმართებაში, ფას 1 ევროს ფასმა დოლარი და 22.9 ცენტი შეადგინა. წინა კვირასთან შედარებით ევრო დოლარის მიმართ თითქმის 2%-ითაა გაიაფებული. 2016 წლის ნოემბრის მერე ეს უდიდესი პროცენტული ვარნა იყო 1 კვირის განმავლობაში. ამასობაში გირვანქა სტერლინგი შესუსტა როგორც ევროს, ისე დოლარის მიმართ. პარასკევს მიშელ ბერნიემ, ევროკავშირის ელჩმა ბრეგზიტის საკითხებზე მოლაპარაკებაში ბრიტანეთი გააფრთხილა ემზადოს ბრეგზიტის შემდგომი ტრანზიციის შეთანხმების პირობებისათვის. ამის შემდეგ დოლარისა და ევროს მიმართ გირვანქა სტერლინგი 9%-ზე მეტით გაიაფთა და 1 გირვანქა სტერლინგის ღირებულებამ დოლარი და 38 ცენტი, ხოლო ევროსთვის 1 ევრო, 1 გირვანქა სტერლინგი ევრო და 13 ევრო ცენტი ღირს. თუმცა უიღლო პარასკევს გირვანქა სტერლინგი მოძლიერებული შეხვდა ხუთშაბათს ვაჭრობით, როგორც ეს ევროს შემთხვევაში იყო. ხუთშაბათს გაძვირების მიზეზი იყო ინგლისის ეროვნული ბანკის განცხადება, რომ რეფინანსირების განაკვეთი შეიძლება მოსალოდნელზე მალე გაიზარდოს და მიმდინარე კვირის ეკონომიკური კალენდარი კი ასეთია. ამერიკაში, გერმანიაში და გაერთიანებულ სამეფოში ინფლაციის მაჩვენებლებს გამოაქვეყნებენ. დადის ხმები, რომ სოფლიოს მოწინავე ცენტრალური ბანკები მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებისკენ ერთდროულად დაიძრებიან, რაც საპროცენტო განაკვეთის გაზრდას და ფულის გაძვირებას ნიშნავს. გასულ კვირაში ასეთმა ხმებმა ამერიკის ფასიანი ქაღალდების ბაზარზე რა როლი შეასრულა უკვე ვნახეთ. ამ ნიშნით ეს კვირაც ძალიან საინტერესოა და დაველოდოთ შედეგებს. მადლობა შეთანხმების მიმოხილვისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და დაგიბრუნდებით ახალი რუბრიკით ამჯერად ბექა ბაციკაძესთან ერთად. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დაანონსებული ბექა ბაციკაძეს და მისი ახალი ძალიან საინტერესო რუბრიკის დრო არის ბექა დილა მშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილა მშვიდობის ანა, კორპორატიული სპორტი, ჯანსაღი ცხოვრების წესი, მასობრივი სპორტის განვითარება, სახელმწიფო სტრატეგია და კერძო სექტორის ჩართულობა, ასევე საერთაშორისო გამოცდილება საუკეთესო მაგალითები, როგორ აღწევენ განვითარებული და განვითარებადი ქვეყნები ამ მიმართულებით წარმატებას. ეს არის თემები, რომლებზეც ჩვენი ახალი რუბრიკის სუბიექტივის ფარგლებში ვისაუბრებთ და ვიმუშავებთ დღეიდან ყოველ ორშაბათს. კორპორატიული სპორტის ფედერაციის მხარდაჭერით მე ბექა ბაციკაძე და კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი ზურაბ ბოქოლიშვილი გაუძღვებით რუბრიკას და უმასპინძლებთ სტუმრებს. პირველი ჩვენი სტუმარი პარლამენტის სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ერთ-ერთი გამორჩეული ქართველი ფეხბურთელი მიხეილ ყაველაშვილია. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ზურაბ დილა მშვიდობის, ბატონო მიშა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ სახელმწიფოს ხედვით ამ შემთხვევაში, შემდეგ შევიდე ვისაუბროთ თქვათ ციფრებზე, კერძო სექტორის ჩართულობის აუცილებლობაზე. დღეს როგორია სახელმწიფოს ხედვა? პირველ რიგში მასობრივი სპორტის განვითარების მიმართულებით და არა კონკრეტული ფედერაციების ან სპორტის სახეობები არ გამოვყოთ ამ შემთხვევაში. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. გილოცავთ და ზურას ულოცავ დღევანდელი გადაცემის ასე ვთქვათ პრეზენტაციას. ჩემთვის ორმაგად სასიხარულოა, იმიტომ რომ მედია სივრცე დაინტერესდა. რა თქმა უნდა, სპორტით ყოველთვის იყო დაინტერესებული, მაგრამ ზუსტად ამ ნიშით დაინტერესება, რაც მასობრივ სპორტს ეხება, სამოყვავილო სპორტს და ხედვა, სახელმწიფო ხედვას ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დაემთხვა კიდევაც ალბათ ჩვენ დაახლოებით ერთ თვეში ალბათ მზად გვექნება კომიტეტის სტრატეგია.
საქართველოს პარლამენტის სპორტსა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის სტრატეგია 3 წლიანი გეგმა გვაქვს 18-დან 20 წლამდე თუ სამოქმედო გეგმა თუ რა ღონისძიებები და რა ასე ვთქვათ აქტივობები გვექნება ძირითადად 4 მიზანია გამოკვეთილი ჩვენ საქმიანობაში ჩვენ სტრატეგიაზე ვსაუბრობ რომ მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის მთელი ეს 1 წელი რაც პარლამენტარი გავხდი მოვანდობლებს ექნება დაფუძნებული სტრატეგია. ჩვენი უფლებამოსილება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მთავარი უფლებამოსილება, როგორც მოგვიხსენებათ კონსტიტუციის ცვლილებები, მესამე მოსმენით მივიღებთ და ჩვენი ქვეყანა ხდება საპარლამენტო, ასე ვთქვათ, რესპუბლიკა, პარლამენტის როლი იზრდება, შესაბამისად დარგობრივად ის კომიტეტების როლიც იზრდება, ანუ ზედამხედველობის ფუნქცია იზრდება ჩვენი მხრიდან და ასევე მოთხოვნა როგორც მოიხსენებათ, სულ რამოდენიმე ხნის წინ მოხდა სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, კულტურის საქმეთა შერწყმა. სხვათა შორის დაიწყო ჩვენი სამუშაო პროცესი და თქვენ სტრატეგია ახსენეთ, ზუსტად ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამუშაო ჯგუფის ჩამოყალიბება, დაწყებულია თვითონ კულტურის და სპორტის სამინისტროში სამუშაო ჯგუფის შექმნა და სტრატეგიის პირველი დრაფტის შესაბამისად გამოცდილებას ვიღებთ ბატონო რა თქმა უნდა და ჩემი ასე ვთქვათ პირველადი კონსულტაციების შედეგად რაც სასიამოვნოა რომ ის ადამიანები ვინც ამ პროცესში ახლა მინისტრიდან დაწყებული კარგად მიხვდნენ თუ რა გვინდა არ არის ამ მიმართულებით საჩქარო, იმიტომ რომ უნდა იყოს მოცული ყველა დეტალი და საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით მოხდება ამ სტრატეგიაზე მუშაობა და ეს პირველი ნაბიჯია ჩემის აზრით. რა თქმა უნდა, სპორტში ამ ბოლო წლების თუ გადავხედავთ მაღალი მიღწევების სპორტს არ გავიდოდა ასე ვთქვათ პირადად ჩვენს ასე ვთქვათ რომელიმე სპორტსმენს დიდი გამარჯვება არ მოუწოდა. ინდივიდუალური წარმატებები იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მიმაჩნია და ალბათ თქვენს დამეთანხმებით რომ სახელმწიფოს როლი მთავრობის და ხელისუფლების უპირველესი ამოცანა არის რომ ვალდებულებათაც ჩავთვლი რომ სპორტის ხელმისაწვდომობა ჯანსაღი ცხოვრების წესი იყოს მთავარი პრიორიტეტი. ამაზეც მე მქონდა ვთქვათ ანგარიში პარლამენტში და შეთანხმება არსებობს მთავრობასთან ერთად რომ ჩვენი მთავარი შემდეგი ასე ვთქვათ ალბათ 20 წლიდან როცა სტრატეგიაზე ჩამოვყალიბდებით 20 წლიდან ალბათ ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად იქნება ჯანსაღი ცხოვრება და სპორტი. ამაზე არის უკვე თავიანთ გამოსვლებშიც პრემიერმაც და სხვა მინისტრებმაც დაანონსეს რომ ეს თავი პრობლემა ალბათ არის მასობრიობა, ხომ ჩართულობა სამოყვარულო დონეზე პირველ რიგში სამოყვარულო მიმართულების განვითარება ევროპის ქვეყნებს რო გადავხედოთ იქ მაგალითად ფეხბურთი ავიღოთ ან ნებისმიერ შემთხვევაში კალათბურთი ავიღოთ სპორტის სახეობები რომლებიც შეწანებელია ბუნებრივია რა მასობრიობა არის ის ქვაკუთხედი რაზედაც ზოგადად არა მარტო სპორტის პროფესიული სპორტის წარმატებაა ხო არამედ ზოგადად ქვეყნის წარმატება ხო ჩვენ ახლა ვზივართ გადაცემაში რომელიც არის ბიზნეს გადაცემა საქმიანი გადაცემა ეს მე მგონი ყველა ვიცით და ალბათ უფრო უნდა გავიაზროთ და გავისიგრძე განვოთ რომ ჯანსაღი ერის გარეშე ხო წარმოუდგენელია ნებისმიერ ეკონომიკურ განვითარებაზე საუბარი და ყველანაირ განვითარებაზე საუბარი რა აქ არ არის ლაპარაკი რომ ვინც არის ფიზიკურად აქტიური ადამიანი ყველა უნდა გახდეს პროფესიული სპორტსმენი ეს რა თქმა უნდა არ იქნება ვერ იქნება და არც არის საჭირო მაგრამ მოსახლეობის რაც შეიძლება დიდი რაოდენობა რომ უნდა იყოს ჯანსაღი და უნდა იყოს აქტიური ეს არის 2x2 ამის ეს ყველა ვიცით ამას ყველა საუბრობთ ეს არ არის არსებობს ადამიანი ხო ვინც არ უნდა გააჩერო ქუჩაში რომ ამაზე რამე სხვანაირი აზრი გითხრას მაგრამ ამისთვის არის საჭირო ის პროგრამები და ის კონკრეტული რაღაც აქციები ხო რომელიც არა მარტო სამთავრობო სტრუქტურებმა ხო არამედ აი ქვემოდან უნდა წამოვიდეს ეს ინიციატივები და მე გაძლევთ მაგის პირობას რომ ესენი მხარდაჭერილი იქნება რა. მე და თქვენ გვისაუბრია რა თქვათ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ჩართულობაზე ვამბობთ ისედაც თქვათ მეტად არის უფრო ჩართული ვიდრე უნდა იყოს ჩართული. ფედერაციების დაფინანსებას გულისხმობ შეიძლება ჭირდებოდეს რაღაც მიმართულებით ფედერაციების დაფინანსება მაგრამ შემდეგ უკვე კერძო სექტორმა თავად უნდა ასე თქვათ დაიწყოს ნებისმიერ შემთხვევაში ზრუნვა. ამის გარეშე თქვათ მხოლოდ სახელმწიფოს ჩართულობით და ბიუჯეტიან დაფინანსებით არც ერთ სპორტის სახეობის განვითარება არ მოხდება. როგორ რა როლი
როლი აქვს ნიშანდობლივი, ამიტომ კარგი იყო რომ სტრატეგიით დავიწყეთ. ამ სტრატეგიაში უნდა იყოს ზუსტად ამ ხედვაში გამოყოფილი რომ კერძო სექტორს რა როლი მიენიჭება სახელმწიფო თვითონ რასურს ამ დარგისგან, როგორ უნდა ამ დარგის განვითარება, აქ ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია ახსენა. უხეშად რო თქვა, შეიძლება დროის სიმცირე გვაქვს. განვითარებული ქვეყნები, ესე იგი 50%-ზე მეტი მოსახლეობის ჩართული თუ არის სპორტული აქტივობით დაკავებული სისტემატურად, ის ქვეყანა აუცილებლად განვითარებულია. ჩვენთან ეს ციფრი ძალიან დაბალია, 16%-მდე ის დღევანდელი მონაცემებით ისიც სათვალო ეს კვლევა და კვლევის ჩატარება კიდე აი როგორ ჩაატარებ კვლევას, აი მიდგომებთან მაქვს ასევე პრობლემა და თუ ეს სურათი არ დაიდო და თუ არ გამოიკვეთა მკაფიო თუ რა სურს სახელმწიფოს, როგორ სურს ამ დარგის განვითარება, რა თქმა უნდა, ბიზნესაც ესეც იმის ნაწილია, რა თქმა უნდა, ჩვენთან საკანონმდებლო ინიციატივებზე, როცა ჩვენ სტრატეგიაზე საუბრობდით, ესეც ასე ვთქვათ, დღის წესრიგში არის კერძო სექტორის და საჯარო სექტორის ინფრასტრუქტურასთან მიმართებაშიც არის და ნებისმიერ თემაზე ხა სერვისების შექმნა აუცილებელი. ჩემის აზრით, ახლა მე ყოველთვის პირად გამოცდილებას ვაჟღერებ ხოლმე, მაგრამ არ იქნება საკმარისი, ამიტომაც არის რომ სპეციალისტების და ასე ვთქვათ კონსულტატების მიერ შექმნილი სტრატეგია, რატო გვინდა სტრატეგია, ხო? და გვინდა ესე სტრატეგია, რომ უბრალო მოქალაქეს ეცოდინება თუ რა სთავაზობს სახელმწიფო, ესე იგი რა გარემოს სთავაზობს. მაგალითი შემიძლია მარტივად მოგიყვანოთ, რომ ამასინათ ხმანამდე საუბრობდით, ვიმყოფებოდი ესპანეთში და მისთვის ეს ხელმისაწვდომია ყველა მოქალაქისთვის. ორი რაღაცა არის განსაზღვრული, ეს არის ინფრასტრუქტურა, გარემო, სადაც შესაძლებელია მისი სურვილისაბებ წავიდეს და რომელიმე სპორტის სახეობით დაკავდეს, ასაკიდან გამომდინარე. არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ახალგაზრდობა უფრო მეტად ჩართულია, მაგრამ ნახე, ასე ვთქვათ, 70 და 80 წლის ადამიანები, ვინც დიდი სიხარულით მიდიოდნენ ამ კომპლექსში, ამ ინფრასტრუქტურაში ვინ დახარჯა ფული, სახელმწიფო თუ ბიზნესმა? პირველი ჩემი ამაზე იქნება ალბათ აქცენტის გაკეთება, მე ამაზე ვიზრუნებ და ვიბრძოლებ, რომ სახელმწიფოს აქ იმის რესურსი რომ შექმნას ამდაგვარი, ოღონდ ცელბადიან პროცესში საუბარი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა უნდა შექმნას სახელმწიფო, განათლებაზე უნდა იზრუნოს, ანუ მართვის სისტემაც უნდა ჩამოაყალიბოს ამ ინფრასტრუქტურულ, სპორტულ ინფრასტრუქტურულ, ასე ვთქვათ, კუთხით და რა არის მნიშვნელოვანი თუ ადამიანი რომელიც შეიძლება არ მუშაობდეს დღეს ჩვენს ქვეყანაში ვიცი რომ ძალიან დიდი პრობლემები არის მაგრამ აი გამოკვლევებითაც ჩანს რომ ყოველი მეორე ითხოვდა გარემოს ან სპორტულ დარბაზს ან სპორტულ ობიექტს სადაც მას შეიძლებოდა რომ დაკავებულიყო სპორტით ეს კარგია მოთხოვნა რომ გაჩნდა ჩვენს საზოგადოებაში ასევე ბუნებრივად ხდება ეს პროცესები მაგალითად ნუ ახალგაზრდობის ასევე ახალგაზრდობაც მეხება და ძალიან დიდი პრობლემებია მათ თვით რეალიზაციაში დასაქმებაში დღეს გარემოს ქმნით, მაგრამ ჯანსაღი ცხოვრება აუცილებელია. ნარკოპოლიტიკაზე გვაქვს ასევე საუბარი და ერთადერთი ალტერნატივა ყოველთვის და იქნება მარადიულად, რომ ეს არის ჯანსაღი ცხოვრება, ეს ადამიანები იყვნენ დაკავებული სპორტით. აქ არის ორი რამ, იყოს ინფრასტრუქტურა, სადაც შეიძლება ადამიანს იქმნისვა და ხელმისაწვდომობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. და ფოტოებიდანაც გამახსენე ინსპირაცია ფოტოებიდან წამოვიდა ბავშვებში, ანუ სკოლის, ბაღის ასაკიდან ჩამოყალიბდა ჯანსაღი ხო, ეს კულტურა თავიდანვე უნდა ჩამოუყალიბდეს ბავშვს, იმიტომ რომ ესეც ხო დათვლილია, ჩვენ ახალს არაფერს ვიგონებთ, არა, ბავშვი რომელიც ბავშვობიდან ვარჯიშობს, ის დიდი ალბათობით უკვე მერეც აგრძელებს და მერეც ამ ჯანსაღ ცხოვრებას იმაში. შენ თქვი კერძო სექტორზე რა, რამდენად აი ხა ჩვენ მაგალითს ხო ისევ ჩვენ პირად მაგალითებზე ვსაუბრობთ, არა, ჩვენ ცოტა ხნის წინ დავაანონსეთ ირბინე საქართველოს პროგრამა. ამასაც პრინციპულად ჩვენ სახელმწიფოსგან არანაირ არც დახმარებას, არც ფინანსურ მონაწილეობას არ ვითხოვთ ჩართულობის გარდა და მთლიანად გვაქვს კერძო სექტორის ჩართულობის იმედი და კერძო სექტორის დაინტერესების და მინდა გითხრა რომ ძალიან ბევრი დიდი ორგანიზაცია და აი ამ კვირაში ზუსტად მოხდება ხელმოწერები ვინ შეუერთებიან ამ ვიყავი აქტიური მოძრაობას ძალიან ბევრი ორგანიზაცია დაინტერესდა ამით დიდი ორგანიზაცია ეს ციაზე მეტყველებს რომ ამ
ამის მოთხოვნა და ამის ჰაერებით, აი როგორც ჭამის მოთხოვნაა, ხო, ისე გაჩნდა დღეს ქვეყანაში ამის მოთხოვნილება. უბრალოდ სპორტში დაკავებულმა ხალხმაც უნდა ისწავლოს, რომ ამ ბიზნესს სწორად მიაწოდოს თავისი იდეები რა. არ შეიძლება მარტო ჩვენ როცა ცალმხრივად ლაპარაკობ ბიზნესს არ აინტერესებს სახელმწიფოსგან მეტი მინდა. არა, ჯერ შენ შექმენი, შენ უნდა დაამუშავო კარგად ისეთი პროდუქტი, რომელზეც გაშლილ მოთხოვნა. სპორტული მენეჯერებზე რო ვისაუბროთ და თქვა ამ კუთხით არსებულ მდგომარეობას შეიძლება შორს წავიდეთ. ეხლა შეიძლება დავამატო რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა ყალიბდება სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეკონომიკაში სპორტის ასე ვთქვათ წილის შესწავლა. ეს დღემდე არ ყოფილა და ძალიან დიდი ინტერესი არის ჩვენგან და ასევე აი სტრატეგიაზე უცასროებ ეს ყველაფერი ასახული იქნება, თუმცა არ ვიცით ჩვენ თუ რა სარგებელი შეიძლება ეკონომიკაში იყოს სპორტულმა ინდუსტრიამ. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა არის და კერძო სექტორის ჩართულობაზე როცა საუბრობ, როცა ეს სურათი იქნება გარდა ჩვენი, ასე ვთქვათ, ბიზნესმენებისა, არე დონორების თვალსაზრისით უნდა იცოდეს, ხო? აქ ძალიან ბევრი ფაქტორი შედის, გეოგრაფიული მდებარეობის, ასევე მასობრიობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. ხო, მივიღეთ ახალგაზრდა ოლიმპიადა, თქო, რაგბის სოფლიო ჩემპიონატი ჩავატარეთ 20 წლამდე იქ ევროპის ჩემპიონატი იყო ფეხბურთში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიებები, ჩემპიონი გამოვიდა ხა სამთრის სპორტის სახეობების რომელიმე ჩემპიონატის მასპინძლობის უფლება შეიძლება მიიღოს შეხვედრებიდან, იმიტომ რომ ამით ჩანს რომ ჩვენ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ამ მიმართულებით და ტრადიციულადაც ხო ჩვენ ახლა ბავშვობიდან გვახსოვს ის შეიძლება საბჭოთა დრო არ არის ისე გასახსენებელი 78 წლის სტატისტიკური მონაცემია 1,50,000 ადამიანი იყო სპორტით დაკავებული 5 მილიონი ადამიანში 1,50,000 ეს სოციალური კუთხი ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამას. ხო, ჩვენ შეგვიძლია ამ ნიშნულზე ავიდეთ, სწორედ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ყველა წამყვან ევროპულ ქვეყანაში ზუსტად ეს მიდგომაა, როცა ხელმისაწვდომობა არის იმდენად დაბალი, რომ ჩვენთან უფრო მეტია გადასახადი თქვა დაუზეს სიარულს, ვიდრე აი იმ განვითარებულ ქვეყნებში. ესპანეთის მაგალითად ახსენეთ, ვსაუბრობთ, თუ 100 ევროა წლიური გადასახადი, რაც არის გადაიხდეს ჩვენს მაგრამ ეს არის შესწავლილი თემა არის გრძელვადიან პროცესზე გათვლილი და რაოდენობაზე და ხარისხზე და მართვაზე. იქ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მართავ აი იმ დიდ ობიექტებს და ხარისხია იქ მნიშვნელოვანი რომ მე ერთხელ რომ მივალ მეორითაც უნდა მივიდე და ის ჩემი ოჯახივით არის და რაოდენობრივად ძალიან ბევრი ადამიანი არის. ეს არის მე რა ზოგავ რა დათვლილი არის რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან არის იმას აკლდება და ეს სარგებელზე როცა ეკონომიკურ სარგებელზე ვსაუბრობ ზუსტად ეს ფაქტორები ძალიან დიდ როლს კარგი იქნება ეგრეწოდებული რო გაკეთდეს რეგულირების შეფასების დოკუმენტი თქვა რა გავლენა ექნება სპორტის და ამაში პულის დახარჯვა თქვა ჯანდაცვის ხარჯებს. ჩვენ რამდენიმე მაგალითი ამ გზაზე გავარდა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მაგალითი, ხო და შეგვიძლია იქიდან გამომდინარეც ვივარაუდოთ ეს ციფრები, ხო, მაგალითად დიდი ბრიტანეთის მაგალითი, ხო, როდესაც დათვალეს რომ 10%-ით რო აწიონ ფიზიკურად აქტიური მოსახლეობის რაოდენობა წელიწადში დაახლოებით მილიარდ ფუნტამდე იზოგება ჯანდაცვის ხარჯი. შესაბამისად, ჩვენთან ბუნებრივია ეს კორელაცია იქნება, ხო, ის იმ 10%-ის აწევა, რა თქმა უნდა, არ ჯდება მაგდენი, ხო, შეიძლება დაждდეს მაგდენის 10%, რა თქმა უნდა, ხო. და შესაბამისად, აი ამ კუთხით უნდა წავიდეთ რა, ეს სტრატეგია არის ალბათ ის რაც ჰაერები გვჭირდება უკვე ჩვენ დღეს რა, იმიტომ რომ ხვალდაზე მართლა ძალიან ცუდი სიტუაციაა, ხო, ახლა დილა ორშაბათი და არავის არ ვილაპარაკებ ძალიან ცუდ რაღაცებზე, მაგრამ რეალობა არის ძალიან ცუდი. ხო, და ჩვენ მე და ზაზა აბაშიძეც სპორტული რუბრიკა კიდევ ერთი საქმიანი დილაში და სპორტულად მივდივართ ხოლმე კვირის განმავლობაში და საინტერესო იყო ერთ-ერთი ფეხბურთის ფედერაციის ერთ-ერთი ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩვენთან სწორად მან ისაუბრა რომ გენეტიკურად ასე თქვა გერმანიაში უფრო მეტი შანსი აქვს ბავშვს გახდეს მომავალში ფეხბურთელი ვიდრე საქართველოში, იმიტომ რომ მისი დღეს არც მამა, არც ბიძა, ან ბაბუა ნაკლებად იყო ჩართული, ანუ იქ ვიღაც მაინც ყავს ასე თქვა ფეხბურთელი გენეტიკაში და შემდეგ მეტი შანსია რომ იმან ითამაშოს ფეხბურთი. ფეხბურთის ხო, ფეხბურთზე რო ვისაუბროთ ან თქვენს ახალგაზრდობაში, როცა თამაში, როცა დაიწყეთ თამაში, მაშინ თქვათ მასობრივად უფრო მეტი ადამიანი იყო ჩართული, ხა ეს არ დამითვლია მე, მაგრამ ისეც ჩანს, ხო შერაობეთ თვალ. დღეს ჩართულობა სასტიკაც არის დღევანდელი. ჩართულობა არის ძალიან ცოტა. აი რამ გამოიწვია ეს ბატონში? ხო, ერთი პრობლემა ნამდვილად არ არის, ახლა მანამდე ვახსენე და თვალსები ზუსტად 95 წელს, თუ არ 90,000 ფეხბურთელი იყო.
რეგისტრირებული საქართველოს. დღეს თუ არ ვთქვი 15000-მდე არის. მე 3 წლის წინ შევისწავლე, ანალიზი გავაკეთე და დაახლოებით 12-დან 14000-მდე იყო მასობრიობა. აქ ხელმისაწვდომობაზეა საუბარი და ინფრასტრუქტურაზე საშუალება არ აქვს ჩვეულებს იარონ და დღევანდელი ასე ვთქვათ ეპოქა ვიცით რომ ასე ტექნოლოგიურმა სამყარომ როგორ ჩართო ჩამოაშორა ბავშვს უკვე ვირტუალურ სამყაროში ეთამაშება მესის და რონალდოს და იმდენად შეჭრილი არის და თუ აქ ჩვენ კარგი გაგებით ძალადობა არ ვიხმარეთ და არ ვაიძულეთ ბავშვები სპორტზე და ამ შემთხვევაში ფეხბურთზე საუბრობთ, ფეხბურთი დაგვები შეუძლებელი წარმატების მაგალითმაც აიწვა თქვა რაღაც ნაკრების აქ მაგალითები ჩემ თვალწინ არაერთხელ მიხსენებია შვეიცარიაში მომიწია იმ პერიოდში შვეიცარია ყოველთვის განვითარებული იყო მით უმეტეს ბოლო 100 წელს ავიღებთ და იქ ხა ინფრასტრუქტურის და ეკონომიკური თვალსაზრისით პრობლემა არასდროს ყოფილა მაგრამ ფეხბურთში წარმატებას და სტაბილური გახადეს მიზანმიმართული ასე თქვა სტრატეგიული მიდგომით მე ჩემ თვალწინ ზუსტად მასობრიობაზე იყო აქცენტი აგებული. ხო, ისლანდიის მაგალითი შეგვიძლია, ბელგიის მაგალითი შეგვიძლია დიდი ხანი ჩარჯენის ასე ვთქვათ ჩავარდნა ქონდა. სწორედ ამ დაგვარ მიდგომას საჭიროებს ჩვენი ფეხბურთიც, დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა დღეს ყავს მას პასუხისმგებელი პირები, იყო მცდელობები, მოხდა რაღაც ცვლილებები, თუმცა ჩემი აზრით ვიქნები ცოტა კრიტიკულიც რომ ეს ნამდვილად არ არის საკმარისი იმისთვის რომ ცოტა ჩვენ ნახტომიც გვჭირდება ესე მარტივად ვერ დავეწევით იმ განვითარებულ საფეხბურთო სტაბილურად ცოტა აქ რა არის გეტყვით საფეხბურთო ბაზარი ხო ბიზნესით ბიზნეს კუთხით რომ დავინახოთ საფეხბურთო ბაზარი არის ძალიან მზარდი და დღითი დღე იზრდება იმის გარანტიას და შემიძლია ამაზეც მე თვითონ ვიყავი დაინტერესებული და რამოდენიმე მაღალი დონის სპეციალისტი ჩამოვიყვანე იმ თვალსაზრისით რომ რა ასე ვთქვათ ნიჭიდებს ჩვენს მოზარდებში ბავშვებში რამდენად შეესაბამება ეს ნიჭი აი იქ მოხვედრას ამ ბაზარზე მოხვედრას და გაუცებულები იყვნენ რომ აი სამხრეთ ამერიკის ბრაზილია და არგენტინა მომიყვანეს მაგალითად პირდაპირ მაგრამ გარემოს როგორც კი შეხედეს ხოს რომ 1%-ს განვითარება არის რთული ამ გარემოში უკეთ აი ეს პროცესი ყველა უნდა შევთანხმდეთ რომ ჩვენი მთავარი პრობლემა არის ამ ნიჭის ასე ვთქვათ რეალიზება მესები არ ყავს ყველა მესი ვერ იქნება ხო უნდა გაიზარდოს ეს არის პროცესი რომელიც აი დღესაც ვსაუბრობთ მასობრიობიდან იწყება UEFA-ს დელეგაცია როცა იყო აქ ჩატარდა სხვა შორის კონგრესი და მისასალმებელი იყო პირდაპირ მიუთითეს რომ მასობრივზე დგას ანუ ეს არის ორი სხვადასხვა რამეა მაგრამ მასობრივი არის ეს არის ფუნდამენტი იმისა რომ მაღალი მიღწევის სპორტი დღეს უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ მეტი დრო არ არის ნუ მე შემიძლია თერე დღე ვისაუბროთ სპორტზე მაგრამ უნდა დავასრულოთ ორშაბათს მომავალ ორშაბათს შევხვდებით ბიაქტივ რუბრიკის ფარგლებში ზურაბ ბოკოლიშვილი ბექაპაციკაძე და მიხეილ ყავალიშვილის მადლობა რა თქმა უნდა სტუმრობისთვის კი ბატონო დაამატეთ კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ გადაცემას და ზუსტად იმ პროცესს გავდივართ ახლა ჩვენ სტრატეგიის თვალსაზრისით ვიძახი და ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი გადაცემა იმიტომ რომ ინფორმირებულობა იმას თუ რა სურს სახელმწიფოს ჩვენ რა იმიტომ რომ აქამდე დარწმუნებული ვარ და ვიცი რასაც ანალიზით გავაკეთეთ და მსგავსი რამ არ ყოფილა და ეს არის აუცილებელი სხვა კუთხით მივაწოდოთ არა ის რომ აი მუდმივად ისმის რომ აი რა გვჭირს რატო ვერ ვთამაშობთ რომ სათანადოდ ვერ ვდით ჩვენ გვაქვს აი აქ ძირში პრობლემა აქ უნდა დავიწყოთ მოგვარება ხო გავაკეთებთ იმედია კერძო სექტორის ეს ჩართულობაც ისინიც იქნებიან რა თქმა უნდა ჩვენი სტუმრები კორპორატიული სპორტის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია რომელზეც ვისაუბრებთ დროებით ვემშვიდობებით მაყურებელს ამ რუბრიკის ფარგლებში ბექაპაციკაძეს დღეს აუცილებლად შეხვდებით ზუსტად 15 საათზე ძალიან საინტერესო ეთერს ამზადებს საქმის კურსი დავით ჯალაღონიოსთან ერთად ჩვენ კი მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება და უკვე ელენეთ ჩომოხიძეს რუბრიკის დრო დგება საქმიანი დილაში რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ელენე ჩომახიძის რუბრიკით ვიქნებით წარმოდგენილები. ელენე უმასპინძლებს გიორგი მიქაუტაძეს, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანს, ელენე დილა მშვიდობის. რა თემაზე იქნება დღეს საუბარი? დილა მშვიდობის, ანა მივესალმები ჩვენს მაყურებლებს, როგორც შენ აღნიშნე, დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ბატონი გიორგი მიქაუტაძე გვიქნება ჩვენი სტუმარი და ის ისაუბრებს და შეაფასებს სასამართლო სისტემას, მის ეფექტიანობას და კიდევ არაერთი შეკითხვა, რომელიც მე პირადად მასთან მექნება, ასე რომ მინდა პირდაპირ გადავინაცვლო ჩვენ სტუმართან. დილა მშვიდობის ბატონ გიორგი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ იმ ანგარიშით, რომელიც პარასკევს საბჭოში წარმოადგინეთ და იყო საუბარი, როგორც ვიცი, ეს ეხება 2017-2018 წლების სამოქმედო გეგმის ანგარიშს. მოდით მაყურებელს განუმარტოთ, რაზე გაკეთდა აქცენტები აღნიშნულ ანგარიშში, როგორ შეჯამდა ესე ვთქვათ 2017 წელი და რა გეგმები დაისახა 2018 წლისთვის. დილა მშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ წარმატებული კვლევითი ცენტრის The Heritage Foundation-ის მიერ ჩატარებულ კვლევაზე, რომლის თანახმადაც საქართველო ევროპის მოწინავე 20 ქვეყანას შორის არის მე-18 ადგილზე, ხოლო აღმოსავლეთ ევროპას ცენტრალურ და სამხრეთ აზიის ქვეყნებს შორის ლიდერობს და პირველ პოზიციაზე არის. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ეს კვლევა ეყრდნობა მსოფლიო ბანკის და დავოსის ეკონომიკური ფორუმის პროფილურ კვლევებს და ამიტომაც არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული დღესდღეობით მსოფლიოში. 1995 წლიდან იკვლევს ორგანიზაცია ეკონომიკური თავისუფლების ინდექსს მსოფლიოს 180 ქვეყანაში და ყოველწლიურად აფასებს მათ შორის ბოლო წლების განმავლობაში სასამართლოს დამოუკიდებლობის კომპონენტის მიხედვითაც სასამართლო სამი კრიტერიუმით ფასდება ამ შემთხვევაში სასამართლოს დამოუკიდებლობა, ასე ვთქვათ, პროცესების ხარისხი და კეთილსაიმედო გადაწყვეტილების მიღების ალბათობა. სწორედ ამაზე ვსაუბრობდით, რომ არის ძალიან დადებითი შედეგები სასამართლოს მიმართულებით და მინდა მაყურებელსაც შევახსენო, რომ როდესაც ვსაუბრობთ უშუალოდ სასამართლოს კრიტერიუმზე და კანონის უზენაესობის კრიტერიუმზე აღნიშნულ ინდექსში ჩვენი მდგომარეობა, საქართველოს მდგომარეობა არის გაუარესებული. ცხადია, ძალიან დადებითი და პოზიტიური შედეგია ის, რომ ჩვენი ქვეყანა 20 წელში მოხვდა აღნიშნულ ინდექსში, თუმცა ყურადღება ალბათ უნდა გავამახვილოთ იმაზეც, რომ გარკვეულ ასპექტებში ჩვენ ვერ ვაჩვენეთ პროგრესი და აღნიშნულ კვლევაში საუბარი იყო იმაზეც, რომ მოსამართლეთა პროფესიონალიზმი და სისტემის გამჭვირვალობა დღემდე არის კითხვის ნიშნის ქვეშ, ასევე ციტირებ ფრაზას, რომელიც ანგარიშშია გამოქვეყნებული, პრობლემად რჩება საბჭოთა ეპოქისთვის დამახასიათებელი კორუფცია და რუსული გავლენა. აი ამასთან დაკავშირებით თქვენ რა შეფასებას გააკეთებდით უშუალოდ სასამართლოს ეფექტიანობის ნაწილში, მოსამართლეთა კომპეტენციის ნაწილში და კიდევ სხვა ასპექტებში, რისგანაც შედგებოდა მთლიანად ეს კრიტერიუმი, რაც შეეხება კანონის უზენაესობას. გეტყვით, ანუ ევროკავშირის 14 ქვეყანაზე უფრო წინ არის საქართველო ამ კვლევის მიხედვით და ეს ქვეყნებია როგორც არის ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი და ასე შემდეგ, რა ვიცი, ყველას არ ჩამოვთვლი. თუმცა გარკვეული ცვლილებები ხდება, რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე კვლევის პროცესში და ეს მარტო საქართველოს მაჩვენებლებზე არ აისახება, ეს აისახება ისეთი ქვეყნების მაჩვენებლებზეც, როგორიც არის მაგალითად გერმანია, ფინეთი, კანადა და ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც ასევე რამდენიმე პოზიციით, ესე ვთქვათ, დათმო პოზიციები და გაუარესდა მათი მდგომარეობა. ბევრი კომპონენტი ფასდება ამ შემთხვევაში, ну, რაც შეეხება ახლა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რა თქმა უნდა, ალბათ ფასდება ის კრიტერიუმებიც, რომელიც თქვენ ახსენეთ და კვლევაშიც არის მითითებული, თუმცა ეს გაუარესება მდგომარეობს იმაში, რომ მე-14 ადგილიდან მე-18 ადგილზე გადმოვინაცვლეთ ევროკავშირის ქვეყნებს შორის და ამასაც აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ. რაც შეეხება ზოგადად მდგომარეობას სასამართლო სისტემაში, რა შეიძლება უკავშირდებოდეს ის, რომ პროგრესი ვერ ვანახეთ ამ წელს უშუალოდ 2017
წელს ამ ძალიან ბევრი კომპონენტი ნაჩვენები გვაქვს ჩვენ გაუმჯობესება, თუმცა პოზიციების, ანუ ცვალებადობა სხვადასხვა პოზიციებზე გადასვლა დამოკიდებულია ასევე იმაზე, რომ სხვა ქვეყნებმა შესაძლოა უფრო უკეთესი მაჩვენებლებით გაუმჯობესეს თავიანთი მდგომარეობა და შეძლეს, რომ ჩვენზე უფრო მოწინავე პოზიციაზე აღმოჩნდარიყვნენ, თორე გარკვეული ინდექსებით და ბევრი კომპონენტით ძალიან საქართველოს სასამართლო სისტემასაც აქვს გაუმჯობესება და ეს ფაქტია და ამას კვლევა ასახავს დეტალურად. კი ბატონო, ჩვენ ვიცით, როდესაც კვლევებზე ვსაუბრობთ და საერთაშორისო კვლევებზეა საუბარი, ვიცით, ანუ პირდაპირ კავშირში თუ არა, ირიბი კავშირი ამას ცხადი აქვს ინვესტიციებთან და ამიტომ არის სწორედ ეს სასამართლო სისტემის ეფექტიანობა ძალიან სენსიტიური თემა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი სიტყვები, ამაზე საუბრობენ ინვესტორები, ამაზე საუბრობენ არაერთი იურისტი, აპელირებს ამ თემაზე, რომ ამას ყურადღება ექცევა უშუალოდ სასამართლოს ნაწილს და ამიტომ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გარკვეულწილად რა შედეგს ვაჩვენებთ აღნიშნულ კვლევებში. თუმცა, მოდით ვისაუბროთ უშუალოდ იმ პროგრესზე, რაც თქვენი აზრით, თქვენ როგორც ამბობთ, იყო გარკვეული ცვლილებები წელსაც სასამართლო სისტემაში, ის რეფორმა, რომელიც ტარდება აგერ უკვე რამდენიმე წელია და ჩვენ ამის მომსწრეები ვართ საქართველოში. რა შედეგს აჩვენებს დღეს სასამართლოს გამჭვირვალობა და მართლა მოსამართლეთა კომპეტენცია, რომელიც არაერთხელ გამხდარა კითხვის ნიშნის დასმის საბაბი, ესა რო ვთქვათ. რამდენად დგას დღეს მოწოდების სიმაღლეზე? დიახ, მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, იუსტიციის უმაღლესი საბჭო და ზოგადად სასამართლო სისტემა, თითოეული მოსამართლე ძალიან კარგად აცნობიერებს, თუ რამხელა როლი აქვს სასამართლოს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში და თუნდაც ინვესტიციების მოზიდვაში და სტაბილური გარემოს შექმნაში, სამართლებრივი გარემოს შექმნაში, როდესაც ინვესტორი დარწმუნებული იქნება, რომ დავის წარმოშობის შემთხვევაში ექნება სასამართლოს მეშვეობით, ესე ვთქვათ, საშუალება, რომ ძალიან ეფექტურად დაიცვას თავისუფლებები. ამაზე ზრუნავს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და ახალი შემადგენლობის შეკრების მერე არაერთი ნაბიჯი გადაიდგა სწორედ ამ მიმართულებით. ჩვენ გვქონდა შეხვედრები სავაჭრო სამრეწველო პალატას ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთანაც და ესე ვთქვათ პირველ წყაროდან მოვისმინეთ ის წუხილები, რაც სასამართლოსთან მიმართებაში ქონდა და ჩვენ ესე ვთქვათ თანმიმდევრულ ნაბიჯებს ვდგამთ იმისთვის, რომ ეს სიტუაცია გამოსწორდეს. კონკრეტულად სამოქალაქო სამართლის მიმართულებით ჩვენ ვიწრო სპეციალიზაციები შევქმნით და იცით, რომ აი ეს ვიწრო სპეციალიზაციაში მოსამართლეების ჯგუფის შექმნით საშუალებით ესე ვთქვათ ბევრად მარტივი არის, თუნდაც იმ ხარისხის გაუმჯობესება, რომელზეც თქვენ საუბრობთ და თანამედროვე ბიზნეს მოთხოვნების დაკმაყოფილება სასამართლო დავების კუთხით. დიახ, რაღაც მეკითხები ძალიან მოდის თქვენი ხმადა, რაც თქვენ ახსენეთ, რომ ეს წუხილი გამოხატულია არაერთი ვთქვათ უწყების მხრიდან ან თუნდაც ინვესტორების მხრიდან და თქვენ ამის საქმის კურსში ხართ. ეს არ მომხდარა ახლა და ასეთი შეფასებები არ ფიქსირდება უახლოეს წარსულში. არამედ ეს არის რაღაც განგრძობადი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს უკვე ბოლო რამდენიმე წელია. უშუალოდ რა ქმედითი ნაბიჯები გადაიდგმება ან რა დაიგეგმა აი კონკრეტიკას რომ მოვუხმოთ, იმიტომ რომ ხშირად გვესმის რომ ცვლილებები იგეგმება, მაგრამ აი რა იგეგმება დამატებითი შენობა იქნება თქვა სასამართლოს ტერიტორიაზე თუ მოსამართლეები და აი სწორედ ამაზე ვსაუბრობდი და თუ მექნება საშუალება დიახ, გისმენთ. ძალიან მოკლედ აგიხწერთ იმას, რაც გავაკეთეთ, იმის შემდეგ რაც ეს ვიწრო სპეციალიზაციები დავამატეთ და ამ კუთხით ვცადეთ, რომ მსხვილი ბიზნეს დავები, ესე ვთქვათ, პირველ რიგში ყოფილიყო უზრუნველყოფილი სწრაფი და ეფექტური მართლმსაჯულებით, გვაქვს ძალიან კარგი შედეგი დღეს თითო მოსამართლეს ასეთი საქმეების ნაშთი აქვს დაახლოებით 35 საქმე ეს იმ პირობებში, როდესაც ქონდათ 500 და 600 საქმე და დამეთანხმებით, რომ ძალიან კარგი შედეგი არის. საშუალოდ სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში მოსამართლეებს აი რამდენიმე წლის წინ ქონდათ ნაშთი 1000-ზე მეტი. თითო მოსამართლეს წარმოებაში ქონდა 1200, 1300 საქმე. ანუ აღნიშნულმა ვიწრო სპეციალიზაციამ გაამართლა. დროთა განმავლობაში გაუმჯობესდა ბოლო პერიოდში, აი 1 წლის წინ მაგალითად ნაშთები იყო დაახლოებით 500-600. თითო მოსამართლის წარმოებაში არსებული საქმეები. გასაგებია, ბატონო გიორგი, ჩვენ არ გვაქვს ძალიან ბევრი დრო, ამიტომ 250-ის ფარგლებში არის და შესაბამისად გაუმჯობესებული არის ამ კუთხით ვადები საქმის განხილვის, ასევე ინფრასტრუქტურის მიმართულებით იცით, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში, რომელიც ფაქტობრივად ქვეყნის მასშტაბით შემოსული დავების ნახევარს იხილავს, ჩვენ ვამატებთ ახალ შენობას, რომელიც როდის გაიხსნება ბატონო გიორგი აღნიშნული შენობა და როდის შევა ექსპლუატაციაში? სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის
მოსამართლეების მოთხოვნილებას ექსპლუატაციაში ჩვენ ვარაუდობთ, რომ წლის ბოლოსთვის შევა ეს შენობა 2019 წლის დასაწყისიდან მოსამართლეებს უკვე ექნებათ საშუალება, რომ პროცესები ჩანიშნონ არა მხოლოდ კვირაში დღენახევრის განმავლობაში, როგორც ეს დღეს ხდება, არამედ მათი სურვილისამებრ და ყოველ დღეს შეეძლოს, რომ ჩაატაროს სასამართლოს ხდომები. ზუსტად აი ეს ნაბიჯები არის, რომელიც გვაძლევს კონკრეტულ შედეგებს. დღეს ნაშთები სამჯერ შემცირებულია, კიდევ ამბობ და ეს აუცილებლად აისახება საქმის განხილვის ვადებზე და ვადებით შემცირებული არის საგრძნობლად და წლის ბოლომდე აი ეს მოგცემს ზუსტად იმ კარგ შედეგებს, რომელზეც სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და აუცილებლად არ მინდა ისე დავასრულო, რომ არ კითხოთ სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღაზე. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, თქვენ ამ პროცესებში როგორც ვიცი, ჩართული ხართ, საკანონმდებლო უწყებას უკვე შემუშავებული აქვს გარკვეული პაკეტი, აქ საუბარი იყო მოხელის ინსტიტუტზე, აქ საუბარი იყო სააპელაციო სასამართლოში ვიწრო სპეციალიზაციის დამატებაზე, თუმცა ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია ეს ისევ ბიზნეს დავებს შეეხება როგორც პირველ ინსტანციაში თუ გარკვეული სხვა მიმართულებით იმუშავებს, რას გაითვალისწინებს აი დღევანდელი მდგომარეობით რა შედეგები გვაქვს მეოთხე ტალღის საკანონმდებლო პაკეტი, როგორ შემუშავდა და რა ცვლილებებს ითვალისწინებს. ძალიან მოკლედ რომ აუცილებლად უთხრათ ესეც მაყურებელს. დიახ, მეოთხე ტალღის პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, მიეძღვნა ზუსტად სასამართლოს გადატვირთულობას და ყველაზე სწრაფი ცვლილებები, რაც საქართველოს პარლამენტთან და საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან ერთად ჩვენი შეხვედრებზე დავგეგმეთ საკანონმდებლო ინიციატივების სახით. ზუსტადაც ეხებოდა, რომ ნომერ პირველ, ესე ვთქვათ, პრობლემად დაგვესახელებინა სასამართლოს გადატვირთულობა და ამ მიმართულებით ყოფილიყო საკანონმდებლო ცვლილებები, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს იყო მაგისტრი მოხელის განსჯადობის გაფართოებასთან დაკავშირებული ინიციატივა, აგრეთვე იყო სამოქალაქო სამართლის მიმართულებით, ესე ვთქვათ, ზეპირი მოსმენის გარეშე განსახილველი საქმეების წრის გაფართოება და ერთპიროვნულად განსახილველი საქმეების წრის გაფართოება სააპელაციო ინსტანციის დონეზე, აგრეთვე ვიწრო სპეციალიზაციების შექმნის საშუალება კანონით ყოფილიყო გათვალისწინებული სააპელაციო სასამართლოში და აგრეთვე სხვა მრავალი ცვლილება, რომელიც როგორია ბატონო გიორგი, საფუძვლად არ გვაქვს ბევრი დრო და აი მაყურებელს რო უთხრათ კონკრეტულად რა არის ჩამოყალიბებული. საკანონმდებლო პროცესი მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტში, ასე ვთქვათ, ჩვენ ამოვწურეთ იმ შეხვედრების შედეგად შევაჯამეთ, ასე ვთქვათ, ეს საკანონმდებლო ინიციატივები და ახლა უკვე პარლამენტი განიხილავს მას და უახლოეს მომავალში ვფიქრობ, ჩვენ გვექნება უკვე კონკრეტული კანონები, საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ, ხელს შეუწყობს ამ მეოთხე ტალღის ფარგლებში სწრაფ და ეფექტურ მართლმსაჯულებას. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი იმისთვის, რომ იღებდით მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში და გვიპასუხეთ შეკითხვებზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ბატონი გიორგი მიქაუტაძე იყო დღეს ჩემი სტუმარი. ჩვენ ვისაუბრეთ სასამართლო რეფორმაზე, მეოთხე ტალღაზე და იმ მოსალოდნელ ცვლილებებზე, რაც უნდა განხორციელდეს, თუმცა ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, რომ ბატონმა გიორგიმ დაასახელა ის ცვლილებები, რომელიც შეიძლება რომ განხორციელდეს, ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად რა საკითხები გაიწერება აღნიშნულ საკანონმდებლო პაკეტში, რაც ეხება მეოთხე ტალღას, ასე რომ ცხადია მივადევნებ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს და აუცილებლად ჩემი რუბრიკის ფარგლებში შემოგთავაზებთ იმ საკანონმდებლო პაკეტის ბოლო ვარიანტს, რომელსაც შეიმუშავებს საქართველოს პარლამენტი. და დარწმუნებულვარ, არც მსვლელობის პროცესში დაგვაკლდება ინფორმაცია ამ მიმართულებით. მადლობა ელენე ჩომახიძეს საინტერესო საუბრისათვის. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ გელოდებათ ქალების ნარატივი გვანცალღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა ზუსტად 15 საათზე უნდა დაელოდოთ საქმის ყურს ბექა ბაციკაძესთან და დავით ჯალაყონიასთან ერთად. ჩვენ შევხვდებით ხვალ დილით 8 საათზე ისევ ტელევიზორის ეთერში.